თბილისის კინოარქივის ერთ-ერთ მტვრიან თაროზე, სადაც 10 წლეულების განმავლობაში არავის ხელი არ მიუწვდენია, ინახებოდა ერთი საქაღალდე, ღვიძლად გაფერადებული სადა მოყავის პროზოლებიანი, რომელზეც ხელნაწერი ასოებით ეწერა, სტუდიის ადმინისტრაციული მიმოწერა, პერსონალური. ამ საქაღალდეში სხვა ბიუროკრატიულ ფურცლებს შორის იმალებოდა დოკუმენტი, რომელსაც სავარაუდოდ არ ყოფილა განკუთვნილი საჯარო განხილვისთვის, დოკუმენტი, რომელიც ათობით სტრიქონით განსაზღვრავდა, თუ ვის შეეძლო გამოჩნდეს კამერის წინ, ვის ეკუთვნოდა მთავარი როლი და ვინ იყო ვალდებული ჩუმად გადაეყლაპა განაჩენი. ამ ფურცელზე ნახსენები სახელები, ეს უბრალო სახელები არ იყო. ეს იყო ბედები. და ამ ბედებს შორის ყველაზე ნათელი, ყველაზე მბრწყინავი და, ახლა ჩვენ უკვე ვიცით, ყველაზე მარტოხელა სახელი, ნატო ვაჩნაძე. დღეს ჩვენ გეტყვით იმ სიმართლეს, რომელიც 30-45 წელი ჩუმად ისხდა კინოდარბაზების ბნელ კუთხეებში, ვინ იყვნენ ის სამი ადამიანი, რომლებმაც ყველაზე ახლოდან იცოდნენ ნატოს ნამდვილი სახე და რატომ გაჩუმდნენ ყველანი ერთდროულად. წარმოიდგინეთ ქალი, რომლის სახე ნახევარ საუკუნეზე მეტია კინოეკრანებიდან გიყურებთ. წარმოიდგინეთ ღიმილი, რომელიც ერთ კადრში 1000 სიტყვის ნაცვლად ლაპარაკობდა. წარმოიდგინეთ მზერა, რომელმაც მთელი საბჭოთა კავშირი მოხიბლა, კირიმიდან ვლადივოსტოკამდე, სადაც ქართული კინოს შესახებ მხოლოდ ის იცოდნენ, რაც ნატო ვაჩნაძის ეკრანული სახე ეუბნებოდათ. ეს იყო ქართული სილამაზის სიმბოლო, ეროვნული სიამაყე, ხელუხლებელი ხატება. მაგრამ ყველა ხატებას აქვს თავისი ჩრდილი. და ნატოს ჩრდილი, ეს ნამდვილი ამბავი, ის რაც კამერის მიღმა ხდებოდა, ის რასაც კულისებში ჩურჩულებდნენ, ოდესმე სრულად არ მოყოლილა. ნატო ვაჩნაძე კახეთის წიაღიდან საქართველოს ყველაზე ლამაზი კუთხის ქალიშვილი, გახდა საბჭოთა კინოს პირველი ვარსკვლავი ქართველი ქალების შორის. თოჯინა მარიონეტები 1934 წელი. სალამური 1941 წელი. ქუჩა განათდეს 1958 წელი. ეს ფილმები ხდებოდა ეპოქის სარკეები, ხოლო ნატო ეპოქის სახე. ყოველ ახალ ფილმთან ერთად სახელი უფრო დიდი ხდებოდა, ეკრანი ვეღარ იტევდა და ტაში ვეღარ ჩერდებოდა. მაგრამ სწორედ ამ ტაშის ხმაში, სწორედ ამ ოვაციების შუაგულში ჩაისახა ის, რაც მოგვიანებით გახდა ნამდვილი ტრაგედია, სამი ურთიერთობა, სამი კავშირი, სამი ისტორია და ყველა სამი სხვადასხვა მიზეზით ბოლომდე გატეხილი. სტუდიის კორიდორებში, სადაც ლინოლეუმი ჭრიჭინებდა ყველა ნაბიჯის ქვეშ და ნახევრად ჩამქრალი ნათურების წყდებოდნენ ჭერიდან, ყველაფერს ხედავდა, მაგრამ ყველა ჩუმად იყო. ასეთი იყო წესი. ასეთი იყო სისტემა. კინოსტუდიის ადმინისტრაციულ სივრცეში გადაწყვეტილებები მიღებული იქნებოდა არა სამხატვრო ოთახებში, არამედ ვიწრო ნახევრად ჩაკეტილ კაბინეტებში, სადაც ჩაის ფინჯანი ხმაურიანად ისვამდა სუფრაზე და სადაც ადამიანების ბედი განისაზღვრებოდა არარეზერვებული სიტყვებით. და სწორედ ამ კაბინეტებში, ამ ჩაის ფინჯნებს შორის ნატო ვაჩნაძის სახელი ყოველ 10 წლეულში ახლებურად ჟღერდა, ხან გამარჯვებულის, ხან კი გამარჯვებულის ნიღაბქვეშ დამალული მარტოსული ადამიანის სახელად. მაგრამ სანამ ამ კაბინეტების ამბავს გაგიყვებოდეთ, ჯერ ერთი კითხვა, ოდესმე გფიქრიათ რა ფასი გადაიხდება ისეთმა ადამიანმა, ვისი სიყვარული მთელი ქვეყნისთვის ისეთი ნათელია, რომ ადამიანებმა უბრალოდ ვერ წარმოიდგინეს, რომ ამ ნათლის მიღმა შეიძლება ბნელეთი ყოფილიყო? 1940-იანი წლების ბოლოს სტალინური ეპოქის მძიმე ჰაერი ჯერ კიდევ კინოსტუდიის ყოველ ოთახში იგრძნობოდა. კამერებს, ფირებს, სცენარებს, ყველაფერს ჰქონდა ნება, ყველაფერს ოფიციალური ვიზა. ამ ვიზების სისტემა კი ნიშნავდა არა მხოლოდ ფილმის გადაღებას, არამედ ადამიანის ბედს. სწორედ ამ სისტემის შუაგულში ჩნდება ის, რასაც დღეს კაბალური კონტრაქტი უძახით, თუმცა მაშინ ასე არ ეძახდნენ. მაშინ ამას უბრალოდ გათვალისწინებული პირობები ერქვა. წარმოიდგინეთ ფურცელი, ჩვეულებრივი, ოფიციალური ფორმა სტუდიის ბლანკზე, სადაც მსახიობს ეუბნებოდნენ, ამ ფილმში, ამ როლში, ამ პარტნიორებთან ერთად. წარმოიდგინეთ, რომ ეს ფურცელი ერთდროულად ნიშნავდა ყველაფერს და ნიშნავდა, რომ სხვა ყველაფერი ავტომატურად გამოირიცხებოდა. სხვა კინოსტუდია ვერა. სხვა რეჟისორი ვერა. სხვა პარტნიორი ვერა. ასეთ პირობებში 10 წლეულების განმავლობაში ნატო ვაჩნაძემ ისწავლა ერთი მარტივი გაკვეთილი. ნება ეს ლამაზი სიტყვაა, მაგრამ რეალობაში ის ნიშნავს, რომ ვიღაც სხვა ინახავს გასაღებს. და ვიღაც სხვა ამ გასაღების პატრონი, ყოველთვის ბოლო სიტყვას ამბობდა. სოციალური კონტრასტი, ეს ის სიტყვებია, რომელსაც ვიყენებთ, როცა ვცდილობთ ავწეროთ სურათი, სადაც ერთი ადამიანი მოედანზე ბრწყინავს, ხოლო სახლში ჩუმად ტირის. ნატო ვაჩნაძის ცხოვრებაში ეს კონტრასტი განსაკუთრებით მწვავე იყო. ეკრანზე ყველის სახე, ოჯახური სიხარული, ქართული ოჯახის სიმბოლო. კულისებში განმარტოება.
ამ ორი სახის შორის იყო მანძილი, რომელიც წლების განმავლობაში იზრდებოდა. და ეს მანძილი ნელ-ნელა, გაუგებრად, შეუმჩნევლად ნატოს ყველაზე ახლო ადამიანებსაც კი დაუდგა შუა. პირველი სახელი, რომელიც ყოველ ამ ამბავში ჟღერს, არის მედია ჯაფარიძე. 10-20 წლის ასაკითა სხვაობით ორი ქართველი მსახიობი ქალი, ნატო და მედია, ერთ ეპოქაში, ერთ სივრცეში, ერთი სახის ოცნებებით. გარეგნულად კოლეგები, ინდუსტრიის ერთი ეპოქის თანამოყვრეები. შიგნიდან მძიმე, ჩუმი, არარეგულირებული ურთიერთობა, სადაც ყოველი ახალი სცენარი ნიშნავდა ახალ კითხვას, ვის ეკუთვნის ეს მთავარი როლი. ამ კითხვაზე პასუხი ბევრჯერ ნატოს სასარგებლოდ წყდებოდა. და ეს პასუხი ყოველ ჯერზე ორ ქალს შორის მინიმუმ ერთ ქვის გალავანს ამაღლებდა. სალამური, 1951 წელი. ამ ფილმის სცენარის გარშემო, წყაროების მიხედვით, ხდებოდა ის, რასაც ვეღარ უწოდებ ბანალურ კინემატოგრაფიულ კამათს. ჩვეულებრივი ადამიანური ურთიერთობის კოდებით ეს სხვა რამეა, ეს არის სურვილი, რომ ის, ვინც გასაღებს ატარებს, სახელად ჩაიწეროს შენი სახელი და არა სხვისი. მედია ჯაფარიძეს სავარაუდოდ ესმოდა ეს კოდი ნათლად. ის ალბათ ხედავდა, რომ ნატოს სახელი სალამურის პოსტერზე ყველაზე მსხვილი შრიფტით იდგა. ეს კი, ეპოქაში, როდესაც ყოველი ასო ნიშნავდა ვინმე სოციალურ ადგილს, ბინძური სიგნალი იყო. მაგრამ ყველაზე საინტერესო ის არის, რომ მედია ჯაფარიძე, ამ ყველაფრის მიუხედავად, ოდესმე საჯაროდ ხმამაღლა ნატოს წინააღმდეგ არ გამოსულა. პირიქით, ინდუსტრიის ადამიანების მოგონებებში, წყაროების თანახმად, ის ყოველთვის ნატოს ღირსეულ კოლეგად ახსენებდა. და სწორედ ეს ჩუმი კოლეგიალობა, ეს ზედმეტად მოწესრიგებული, ზედმეტად ფორმალური სიჩუმე, ყველაზე მეტი ამბავი ყვება. რატომ გაჩუმდა კაცმა, ვინც 10 წელი ამ ჩუმ კომპეტიციაში ჩართული იყო? რა სჯობდა ლაპარაკს? და ვის სჭირდებოდა ეს სიჩუმე ყველაზე მეტად? ახლა წარმოიდგინეთ ეს სურათი, თბილისი 1940-იანი წლების ბოლო. ქუჩებზე ომის შემდგომი ქვეყნის სახე, ჯერ კიდევ ჩამოუყალიბებელი, ჯერ კიდევ ნახევრად ჭრილობებიანი. კინოსტუდია კი, ამ ქვეყნის შუაგულში, ბრწყინავს, ვითომ და ყველაფერი რიგზეა, ვითომ და ომი ვეღარ გრძელდება, ვითომ და ეკრანის ნათებაში ყველა ჭრილობა შეხორცდება. ნატო ვაჩნაძე ამ ბრწყინვალებაში, ისევ, მთავარი სახე. ეკრანი იჭერს მის ღიმილს, ეკრანი ამყარებს მის სახელს, ეკრანი ახსოვს. მაგრამ ეკრანი ვერ ყვება, რა ხდება ღამით, გადაღების შემდეგ სტუდიის კოლიდორებში, სადაც ნათურები კვლავ ჭრიჭინებენ და ადამიანები კვლავ ჩუმად ლაპარაკობენ. სწორედ ამ კოლიდორებში ხდება ის, რაც ყველა სხვა სახელს უკავშირდება. ნატოს ბიოგრაფიაში, ეპოქის, ეკრანის, ტაშის ბიოგრაფიაში არის ადამიანები, რომლებიც შემდეგ მოვიდნენ, შემდეგ გამოჩნდნენ, შემდეგ შევიდნენ ამ ისტორიაში. 1960-იანი წლები, ეს ახალი 10 წლეული ახალ გმირებს იტანდა. და ახალ გმირებს შორის, ახალ კონფლიქტებს შორის, ახალ გაუგებრობებს შორის ჩნდება ერთი სახელი, რომელიც ნატოს ისტორიაში ალბათ ყველაზე მძიმე ადგილი იჭირავს, ვერიკო ანჯაფარიძე. ვერიკო ანჯაფარიძე, ეს სახელი ქართულ კულტურაში ეპოქის ტოლფასი იყო. არა მხოლოდ მსახიობი, არამედ ქართული თეატრის ცოცხალი ლეგენდა, ქალი, რომელმაც სცენაზე ისეთი პერსონაჟები შექმნა, რომ მის შემდეგ ყველა განმარტება ზედმეტი გახდა. ასეთ ადამიანთან ნატო ვაჩნაძის ურთიერთობა, ეს, პოტენციურად, ყველაზე ლამაზი ქართული კინოს ამბავი შეიძლებოდა ყოფილიყო. ორი ქართველი ქალი, ორი სხვადასხვა ხელოვნების ადამიანი, ორი ძლიერი სახე, ერთ ეპოქაში. სამწუხაროდ ეს ამბავი სულ სხვაფერი ათამაშა. ვერიკო ანჯაფარიძეს, წყაროების მიხედვით, ჰქონდა ძალიან კონკრეტული, ძალიან ნათელი ხედვა თეატრის შესახებ. ეს ხედვა ზოგჯერ ქვის სიმყარის ემყარებოდა რწმენას, რომ ხელოვნება სულიდან მოდის, სიღრმიდან, ტანჯვიდან, შინაგანი სამყაროდან. ხოლო გარეგნობა, ეს მხოლოდ საშუალებაა, არა მიზანი. ამ ლოგიკით, ვინც ძალიან ლამაზია, ვინც ძალიან ადვილია, ვინც ძალიან სწრაფად იპყრობს მზერას, ის, შესაძლოა, ტყვე ხდება საკუთარი გარეგნობის. ამ ლოგიკა ვერიკო ანჯაფარიძე, სავარაუდოდ, ნატო ვაჩნაძეზეც გადაიტანა. და ეს გადატანა, ეს ფარული, არასოდეს სრულად გამოთქმული შეფასება, გახდა ორ ქალს შორის ის ნაპრალი, რომელიც 10 წლეულებში ვეღარ ამოივსო. ძალიან ლამაზი სერიოზული როლებისთვის ეს ფრაზა, წყაროების თანახმად, ვერიკოს ახლო გარემოცვაში ჟღეროდა. თუ ეს ფრაზა ნამდვილად ითქვა ნატოსთვის, ის ალბათ ლახურის ტოლფასი იყო. რადგან ასეთი სიტყვები, თუ სიმართლეა, არ იქნებოდა ბანალური კომპლიმენტი. ეს იქნებოდა განაჩენი. განაჩენი, რომელიც ამბობდა, შენ ეკრანის ქალბატონი, შენ სიმბოლო, შენ პოსტერი, მაგრამ არა ხელოვნება. მაგრამ ამ განაჩენს ვინ წარმოთქვამდა?
ვინ ამ სიტყვებს პირველად ახმოვანებდა? და ვინ ავრცელებდა მათ სტუდიებსა და თეატრებში? ეს კითხვები ამ ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე ბნელი კუთხე, ჯერ კიდევ ბოლომდე გაუხსნელია. 10-დან 20 წლამდე ესაა განახლების 10 წლეული ქართულ კინოში. ეს 10 წლეული ითხოვდა ახალ სახეებს, ახალ ხმებს, ახალ ეპოქის სახეებს. ნატო ვაჩნაძე ამ 10 წლეულის დასაწყისში ჯერ კიდევ ძლიერი სახელი იყო, მაგრამ ნელ-ნელა სიახლის ტალღა სხვა მიმართულებით მიდიოდა. ამ სიახლის ტალღაში ვერიკო ანჯაფარიძე სხვა ადგილი ეჭირა, თეატრის, ღრმა ტექსტის, ავანგარდული ინტერპრეტაციების ადგილი. ხოლო ნატო კინოს, სიმბოლოს, სილამაზის ადგილი. ეს ორი ადგილი, ერთი და იმავე ქვეყნის კულტურულ სივრცეში, ვეღარ თანაარსებობდა, ვეღარ ივსებოდა ერთი ადამიანის სიყვარულით. და ეს სივრცე, ეს გამოყოფა, ნელ-ნელა ორ ქალს ისე გამოყო, თითქოს ორ სხვადასხვა ეპოქაში ცხოვრობდნენ. მაგრამ სანამ ეს გამოყოფა სრული გახდა, მოხდა რაღაც, რასაც ამ ისტორიის კვლევამ გამოავლინა და რაც, ალბათ, ყველაფერს სხვა ნათელს ფენს. ერთ-ერთ საჯარო ღონისძიებაზე სუსტი დეტალები ვერ დასტურდება, მაგრამ ისტორია ცოცხლობს, ნატო ვაჩნაძე და ვერიკო ანჯაფარიძე ერთ სივრცეში, ერთ მაგიდასთან, ერთ საუბარში. და ამ საუბარში სხვების მიხედვით ჟღერდა ის, რაც ჩვეულებრივ ჩუმად ამბობენ, შეფასება, რომელიც კეთილი გამოიყურება, მაგრამ შიგნიდან სხვა გზავნილს შეიცავს. ნატომ ეს გაიგო. ვერიკომ, ალბათ, ვერ შეამჩნია ან შეამჩნია, მაგრამ სხვაგვარად წარმოიდგინა. ასეთ მომენტებში კავშირები ვერ ჩნდება. ასეთ მომენტებში კავშირები ყოველ ნაბიჯზე ნელ-ნელა ქრება. რა გახდა ნატო ვაჩნაძისთვის ყველაზე მძიმე ვერიკოსთან ურთიერთობაში? ეს არ იყო ღია კონფლიქტი, ეს არ იყო ხმამაღალი კამათი, ფარდაასო. ეს იყო სიჩუმე. სიჩუმე, რომელიც ნიშნავდა, შენ ლამაზი ხარ, მაგრამ სერიოზული ხელოვნება შენთვის არ არის. ამ სიჩუმის წინ ნატო ვაჩნაძეს ერთი კითხვა უნდა გაჩენოდა ოთახში მარტოს, ვინ ვარ მე, სინამდვილეში, ეკრანის სახე, თუ ადამიანი, ვისაც ბევრად მეტის თქმა შეუძლია. 1960-იანი წლების შუა ხანები. ქართული კინო ახალ ფაზაში შედის, ეს ის პერიოდია, როდესაც პოეტური კინოს ტალღა კავკასიას სველავს, როდესაც სიუჟეტი ნაკლებად მნიშვნელოვანია ვიდრე გამოსახვა და როდესაც სახეები ეკრანზე იწყებენ ლაპარაკს სიტყვების გარეშე. ეს ახალი ენა, კინოს ახალი ენა, ნატო ვაჩნაძისთვის ალბათ ახალი შანსი იყო. ახალი შანსი იმისა, რომ მეჩვენებინა, მე მხოლოდ სიმბოლო კი არ ვარ. მე ადამიანი ვარ. მე ვარ ის, ვისი ეკრანული სახე მხოლოდ ნახევრად გიჩვენეს. სწორედ ამ კონტექსტში, ამ ახალ კინემატოგრაფიულ ეპოქაში, გამოჩნდება მესამე სახელი, ოთარ კობერიძე. მსახიობი, რეჟისორი, ქართული კინოს ახალი ეპოქის ერთ-ერთი სახე. ნატვრის ხე, ის ფილმი, რომელიც ქართული კინოს ისტორიაში ოქროს ასოებით ჩაიწერება, ის ფილმი, რომლის გადაღება ნიშნავდა ეპოქის ნიშანს. ამ ფილმის კულისებში ნატო ვაჩნაძის სახელი ერთხელ ჟღერდა, ერთხელ განიხილებოდა, ერთხელ და მხოლოდ ერთხელ რეალური შანსად ჩანდა. მაგრამ ბოლომდე ეს შანსი ვერ შედგა. სურვილის ხის საჯარო ისტორიაში ნატო ვაჩნაძე არ ჩნდება. ეს ფაქტია. მაგრამ ფაქტის მიღმა, ის ამბავი, თუ როგორ, რატომ დავის გავლენით, ეს ამბავი ჯერ კიდევ დახურულ კარებს უკან ინახება. ოთარ კობერიძე წყაროების მიხედვით ძალიან კონკრეტული ხედვის ადამიანი იყო, ადამიანი, ვისთვის შემოქმედებითი ხედვა უფრო მნიშვნელოვანი იყო, ვიდრე ნებისმიერი სხვა მოსაზრება. ამ კონკრეტული ხედვისა და ნატო ვაჩნაძის ეკრანული ისტორიის შეჯახება, ეს ახალი ტიპის შეუთავსებლობა ნატოსთვის ნიშნავდა კარის დახურვას. კარი, რომელიც ალბათ ერთხელ მაინც უნდა გახსნილიყო. მაგრამ სანამ ამ კარის ამბავი სრულად გავხსნათ, ერთი სხვა კარი ჯერ კიდევ ღიაა. ეს კარი ის კითხვა, რომელიც ამ ყველა ამბავს შუაში დგას, კითხვა, რომელიც ნატო ვაჩნაძის ბიოგრაფიის ყველა თეატრსა და კინოსტუდიაში ჟღერდა, ვის სჭირდებოდა ის, რომ ნატო ყოველ 10 წლეულში ოდნავ ვეღარ გამართლებულიყო? ვის სჭირდებოდა, რომ ეს ბრწყინვალე ქართველი ქალი, ეს კულტურის სიმბოლო, ეს სახე, რომელზეც მთელი ეპოქა ამშენებდა თავის ოცნებებს, ყოველ შეხვედრაზე ოდნავ ნაკლები დარჩენილიყო, ვიდრე გასულ შეხვედრაზე? ვინ ზის ამ ამბის ცენტრში და ვინ 30 წელზე მეტ ხანს ჩუმად ყოფილა? სტუდიის ყველაზე ხანდაზმული გრიმიორი, ქალბატონი, რომელიც 25 წელზე მეტ ხანს მუშაობდა ქართულ კინოსტუდიაში და რომლის ხელებს ათეულობით სახე გაუვლია, ერთხელ, უკვე პენსიაზე გასული, უკვე დავიწყებული, ერთ ინტერვიუში ამბობდა, ნატო ყოველდღიურად სტუდიაში პირველი მოდიოდა და ბოლო მიდიოდა. მუშაობდი მის სახეზე, მისი ნამდვილი გამომეტყველება გრიმის ქვეშ ყოველთვის სხვა იყო, ვიდრე კამერის წინ.
ეს ქალბატონი სახელს ნამდვილი სახელი ვერ ვდასტურებთ, მაგრამ მისი სიტყვები კინოსტუდიის ყოფილი თანამშრომლების მოგონებებში შემორჩენილია. 60 წელზე მეტი ხნის განმავლობაში ჩუმად იყო. ის ხედავდა, ის იცოდა, ის ყოველდღიურად სარკის წინ ნატოს გვერდით ისხდა. მაგრამ ასეთ ეპოქაში, ასეთ სისტემაში გრიმიორი არ ლაპარაკობდა, გრიმიორი მუშაობდა. ადამიანი, ვინც ასე ბევრს ხედავს, ის ყველაზე ბევრს ჩუმობს, ამბობს ეს ქალბატონი. და ამ სიჩუმეში ინახება ნატო ვაჩნაძის ის სახე, რომელიც კამერამ ვერასოდეს ჩაიწერა. მაგრამ რა ნახა ამ გრიმიორმა, რაც ათწლეულების შემდეგ ჯერ კიდევ ემახსოვრება და რატომ ვერ თქვა ეს ხმა მაღლა, სანამ ყველაფერი ისტორიად არ იქცა. ქართული კინოსტუდიის გრიმის ოთახი 1940-იანი 60-იანი წლებში ბანალური ადგილი არ იყო. ეს იყო სივრცე, სადაც ყველაზე ჭეშმარიტი საუბრები ხდებოდა, სადაც ადამიანები სარკის წინ სხდომის ვეღარ ახერხებდნენ ნიღბის შენარჩუნებას, სადაც ყოველი ემოცია გრიმის ფეხქვეშ ამოდიოდა, სადაც სიტყვები ისეთი ლაღადის ხდებოდა, თითქოს კამერა ვერ ჩაიწერს. სწორედ ამ სივრცეში, ამ ოქროს ფხვნილებისა და სპეციალური ფუძეების სივრცეში, ის გრიმიორი 10-15-25 წლის განმავლობაში ნატო ვაჩნაძის გვერდით ისხდა. მისი სიტყვებით, ნატო ვაჩნაძე ყოველ გადაღების დღეს სტუდიაში პირველი მოდიოდა. ვიდრე სხვა მსახიობები ჩამოვიდოდნენ, ვიდრე კოლიდორები გაიხმაურებდა, ვიდრე ტექნიკა ამოძრავდებოდა, ნატო უკვე სარკის წინ ისხდა. ის ყოველდღიურად ჩუმად მოდიოდა, ჩუმად სხდებოდა, ჩუმად შემომხედავდა სარკეში, ამბობდა ეს ქალბატონი. ერთხელ ვკითხე, რა გაქვს, ნატო? და მან 2 ან 3 წამი სარკეში ჩახედა, არ უპასუხა და მერე ღიმილი ისე ჩამოაწვა სახეზე, თითქოს ჩამრთო. ეს ღიმილი, ის ღიმილი, რომელსაც კამერა ხედავდა, ეს იყო პროფესია. ამ ღიმილის მიღმა, სულ სხვა ადამიანი ისხდა. ამ სხვა ადამიანის შესახებ, ამ გრიმიორის სიტყვებით, ცოტა რამ ნათქვამია კინოისტორიკოსების ნაშრომებში. ნატო ვაჩნაძე კინოსტუდიაში, ეს ყველასთვის ცნობილი ისტორია. ნატო ვაჩნაძე სარკის წინ გრიმის ოთახში 2 გადაღებას შორის, ეს სულ სხვა ისტორია. გრიმიორის სიტყვებით, ყველაზე რთული პერიოდი ნატოსთვის 1940-იანი წლების ბოლო და 1940 და 60-იანი წლების მიჯნა იყო, მისი სიცოცხლის ბოლო, 1953 წლამდე, პერიოდი, როდესაც ახალი სახეები სტუდიაში ჩნდებოდნენ, ახალი სახელები ეკრანზე, ახალი ადამიანები კოლიდორებში. ის ამ ახალ სახეებს გამოცვლად კი არ ღებულობდა, ამბობს გრიმიორი. ის ამ ახალ სახეებს ისე უყურებდა, თითქოს სარკე გახდა ნაკლებად საიმედო. სწორედ ამ პერიოდში, ამ ნაკლებად საიმედო სარკის ეპოქაში, ნატო ვაჩნაძის ცხოვრებაში ჩნდება ის, რასაც შეიძლება კულისების ადამიანი ვუწოდოთ, ადამიანი, ვინც ნატოს ყველაზე ახლო ჩანდა, ვინც ყველაზე ბევრ ინფორმაციას ფლობდა, ვინც ნატოს შეხედულებებს, ეჭვებს, გეგმებს ყველაზე კარგად ამჩნევდა. ეს ადამიანი, ვის ვინაობა ჯერ კიდევ ნაწილობრივ ბუნდოვანია, კინოსტუდიის ინდუსტრიული ქსელის ნაწილი იყო, ადამიანი, ვინც ერთდროულად ბევრ ადამიანთან ერთდროულად ინარჩუნებდა კავშირს. ასეთ ადამიანებს ყოველ ეპოქაში, ყოველ ინდუსტრიაში ჰყავდათ ადგილი, ადამიანები, ვინც ყველაფერს აგვარებდნენ, ვინც სწორ ადამიანებს ყოველ სწორ მომენტში კარგავდნენ. ნატოს ცხოვრებაში ეს ადამიანი, გრიმიორის მოგონებებით, ყოველ მნიშვნელოვან მომენტში ყოველთვის სწორ დროს ჩნდებოდა. გრიმის ოთახი ყველაფერს ხედავს. ეს ოთახი ყველაზე ბევრ ამბავს ინახავს, ამბავს, რომლებიც კამერამ ვერ ჩაიწერა, ამბავს, რომლებიც ოფიციალურ ბიოგრაფიებში არ მოხვდა, ამბავს, რომლებიც მხოლოდ ხანდაზმულ ადამიანების მეხსიერებაში ინახება. ეს გრიმიორი, ის უხილავი ქალი, ვინც 10 წლის განმავლობაში 10 სახეს შეარჩევდა, ამბობს, რომ ნატო ვაჩნაძის ყველაზე ნათელი ღიმილი ყოველჯერზე მაშინ ჩნდებოდა, როდესაც ყველაზე რთული სიტუაციები ყოფილა. ის ასე ჩამოაწევდა ღიმილს, ბუტაფორიულს, ყოველჯერზე, როდესაც ყველაფერი ყველაზე მძიმე იყო, ამბობს გრიმიორი. და ამ სიტყვებში, ამ ერთ-ერთ მოგონებაში, ინახება ის, რასაც ბიოგრაფები ვეღარ დასწრებიან, ნატო ვაჩნაძის ნამდვილი სახე, გრიმის ქვეშ, კამერის გარეშე, სარკის წინ. მაგრამ ამ სარკის ამბავი ჯერ კიდევ სრული არ არის. რამ გახადა ეს ღიმილი ბუტაფორიული? ვინ კონკრეტულად, ნატოს ყველაზე ახლო ყოფილი ადამიანი, გახდა ამ ბუტაფორიის შემქმნელი? და თუ კულისების ადამიანი ის, ვინც ყოველ სწორ მომენტში ჩნდებოდა, ნამდვილად ისეთი იყო, როგორც გრიმიორი ახასიათებს, მაშინ ბოლოს ვინ გადაიხადა ამ ყველაფრის ფასი? ახლა ისეთ ადგილზე გახვალთ, სადაც ქართული კინოს ისტორია ჩვეულებრივ ვერ მიდის. ეს ადგილი, ეს არ არის ეკრანი, ეს არ არის პრემიერა, ეს არ არის ოვაცია. ეს ადგილი ის კუთხეა, სადაც ადამიანებს შორის ყველაზე ძვირფასი დობა ინახება. ან დობის არარსებობა ინახება.
ნატო ვაჩნაძის ცხოვრებაში 10-25 წლის განმავლობაში არსებობდა ადამიანი, ყველაზე ახლო ადამიანი, ვინც ნატოს ყოველ სიტყვას, ყოველ გეგმას, ყოველ ეჭვს ყველაზე ახლოდან იცნობდა. ეს ადამიანი ჩვენ სახელს სრულ სიფრთხილეს ვიმეორებთ. ჩანდა, რომ ნატოს ინტერესების სასარგებლოდ მოქმედებს. მაგრამ სინამდვილეში, ინდუსტრიის ყოფილი წევრების სიტყვებით, ეს ყოველთვის ასე არ ყოფილა. ქართული კინოინდუსტრია 1940-60-იანი წლებში ეს ძალიან ვიწრო, ძალიან ახლო, ძალიან ურთიერთდამოკიდებული სამყარო იყო. ყველას იცნობდა, ყველაზე ბევრი ინფორმაციის მფლობელი იყო, ყველაში ყოველ ადამიანის ყოველ ნაბიჯს ამჩნევდა. ამ სამყაროში ნდობა, ეს უიშვიათესი, ყველაზე ძვირფასი ქონება, ნატო ვაჩნაძისთვის განსაკუთრებით ძვირი ღირდა. იმიტომ რომ ნატო ვაჩნაძე თავისი ყველა ბრწყინვალებისა და სახელის მიუხედავად ამ სამყაროში განმარტოებული ადამიანი იყო. ამ განმარტოებაში კი ბუნებრივია ყველაზე ახლო ადამიანის სიტყვა ოქროს ფასს ღირდა. ინდუსტრიის ყოფილი წევრების სიტყვებით, ნატო ვაჩნაძის ცხოვრებაში განსაკუთრებული ადამიანი, ის კულისების ადამიანი, რომელსაც ზემოთ ვახსენებდით, ერთდროულად ბევრ ფრონტზე მუშაობდა. ეს ადამიანი ნატოს ეუბნებოდა, რომ მასზე ზრუნავდა, ნატოს ინტერესებს იცავდა, სწორ ადამიანებთან სწორ დროს ლაპარაკობდა. ამავდროულად, ამ სიტყვებს ვიმეორებთ, რომ კრიტიკულ სიფრთხილეს ვიცავ, ამ ადამიანს სავარაუდოდ საკუთარი ანგარიშიც გააჩნდა. ანგარიში, რომელსაც ნატოს ნდობა ყველაზე სასარგებლო ინსტრუმენტად ექცეოდა. ასეთ სიტუაციებს ყოველ ეპოქაში, ყოველ ინდუსტრიაში ცნობილი სახელი ჰქვია: ბიზნეს მეგობრობა, ინტერესთა გადაკვეთა, ორმხრივი კეთილინება. ქართული კინოსტუდიის ეპოქაში, სადაც ყველა ურთიერთობა ოფიციალური და არაოფიციალური კოდებით იყო გაჟღენთილი, ასეთი ორმხრივი კეთილინება ყველაზე ბუნებრივი გამოჩენა ჰქონდა. მაგრამ ის, ვინც ამ კეთილნებას ყველაზე მეტ ყურადღებას ახმარდა, ყველაზე კარგად ამჩნევდა, რომ ნდობის მიღმა ყოველთვის ინტერესის ის და ინტერესის მიღმა ყოველთვის არჩევანი. ეს ადამიანი, ეს ახლო ადამიანი, ნატო ვაჩნაძის ისტორიაში ზუსტ ცალსახა, დოკუმენტურ ნიშნებს ვერ ვიმეორებთ, რადგან პირდაპირ დადასტურება ჯერ კიდევ ნაკლებია. მაგრამ ის, რაც ცნობილია, ინდუსტრიის ყოფილ წევრებს შორის ის ყოველთვის სრულიად სხვა კონტექსტში ახსენებდნენ, ვიდრე ნატო ახსენებდა. ნატოსთვის ახლო ადამიანი. ინდუსტრიისთვის ის ადამიანი, ვინც ყოველ კარს ერთდროულად ახლავს. ეს ორი სახე, ეს ორი ინტერპრეტაცია, ერთი და იმავე ადამიანზე, ერთი და იმავე ურთიერთობაზე ჩვეულებრივ ასეთ კითხვებამდე მიგვყავს, ვინ ბოლოს და ბოლოს, მეტი სარგებელი ამ ურთიერთობიდან მიიღო? ვინ ბოლოს და ბოლოს ამ ახლობლობის ფასს გადაიხადა? ნატო ვაჩნაძე ასეთ კითხვებზე ოდესმე პირდაპირ არ გამოსულა. ის, ვინც ამ ამბის ყველაზე ახლო მეხსიერების მქონე იყო, ის გრიმიორი, ის კოლიდორის ადამიანები, ამბობდნენ, რომ ნატო ამ ახლო ადამიანის შესახებ ყოველ ჯერზე ძალიან სიფრთხილით ლაპარაკობდა. ის ამ ადამიანს ყოველ ჯერზე ისე ახსენებდა, თითქოს სიტყვები ოფიციალური ოქმი იყო, ზუსტი, ნეიტრალური, სიცხელის გარეშე, ამბობდა ერთ-ერთი ყოფილი კოლეგა. ასეთი ოფიციალობა ისეთ ქალში, ვინც ეკრანზე ასე ბუნებრივად ამოდიოდა, ყველაზე მეტ ამბავს ყვება. მაგრამ ეს ამბავი, ეს ნდობის, ახლობლობის და ინდუსტრიული ინტერესების ამბავი, მხოლოდ პირველი ფენაა. ამ ამბავს უფრო ღრმა, უფრო მძიმე, უფრო ნამდვილი ფენა აქვს. ფენა, რომელსაც ახლა ვუახლოვდებით. ფენა, სადაც ნატო ვაჩნაძის ყველაზე ძვირფასი ქონება, ის, რაც ეკრანს, სახელს, ბრწყინვალებას მიღმა დგას, ხდება ამ მთელი ამბის ცენტრალური საკითხი. ეს კითხვა ასეა: ადამიანი, ვინც ყველაფრიდან ყველაზე ბევრი ჰქონდა, დიდებიდან, სახელიდან, ეკრანიდან, ტაშიდან, ბოლოს ვის დაუტოვა ეს ყველაფერი? და ვინ ამ ყველაფრის მიუხედავად ბოლოს ყველაზე ცარიელი სახით გამოჩნდა? 1940-იანი წლების ბოლო, ეს ის პერიოდია, რომელსაც ქართული კინო ნატოს ოქროს ეპოქად ახასიათებს, ეპოქა, რომელიც 1953 წელს მოულოდნელად შეწყდა. ახალი სახეები, ახალი სტილები, ახალი ეპოქის კოდები, ყველაფერი ახალი. ნატო ვაჩნაძე ამ სიახლის ფონზე, ჯერ კიდევ ძლიერი, ჯერ კიდევ ნათელი, ჯერ კიდევ სახელი, რომელიც სტუდიაში ყოველ ადამიანს ეცნობა. მაგრამ ნათელი და ძლიერი, ეს სიტყვები ყველაზე ხშირად ყველაზე სახიფათო ადამიანებთან მიმართებაში ხმარობენ. იმიტომ რომ ნათელი, ეს ნიშნავს ხილული ქონება. ხილული ქონება კი, ეს ნიშნავს ყველა სახის ყურადღებას. კინოსტუდიის ყველა ადამიანი, ვინც ნატო ვაჩნაძის ეპოქაში მუშაობდა, ყველა, ასე თუ ისე, ნატოს სახელს, ნატოს გავლენას, ნატოს ეკრანულ ისტორიას გრძნობდა. ნატოს ჰქონდა ის, რაც ქართული კინოინდუსტრიაში ყველაზე ძვირი ღირდა, სახელი, რომელსაც მაყურებელი ცნობდა, სახე, რომელსაც ეკრანი ახსოვდა და ისტორია, რომელიც 10 წელზე მეტი ათასობით ადამიანის ემოციაში ჩაიწერა.
ეს ქონება, ეს ეკრანული კაპიტალი ბევრ ადამიანს სჭირდებოდა. ბევრ ადამიანს გამოადგებოდა. ბევრ ადამიანს, კარგია ნაკლებად კარგი, ნატოს სახელთან ასოცირება სარგებელს მოიტანდა. ამ ქონების გარშემო, ამ ეკრანული კაპიტალის გარშემო, ყველაზე ბნელი კუთხე ის ამბავია, რომელიც ნატოს კარიერის 10 წლეულების განმავლობაში ყველაზე ნაკლებად ილაპარაკება, ის, თუ სად წავიდა ნატო ვაჩნაძის შემოქმედებითი და ემოციური ენერგია, ვისი ინტერესების სასარგებლოდ მუშაობდა ის ყოველ ეპოქაში და ვის ბოლოს ყველაზე მეტი დარჩა ნატოს ნაცვლად. ეს ამბავი, ეს ვინ მიიღო მეტი ამბავი, ნატო ვაჩნაძის ბიოგრაფიაში ყველაზე ნაკლებად ათვალიერებული კუთხეა. ინდუსტრიის ყოფილ წევრებს შორის, ვინც ამ ეპოქაზე ლაპარაკობს, ერთი ამბავი ყოველჯერზე ანალოგიური სახით ჟღერს. ნატო ვაჩნაძე 10 წლეულების განმავლობაში ძალიან ბევრ ადამიანს ძალიან ბევრ სიკეთეს უკეთებდა, ყოველჯერზე, ყოველ ადამიანს, ყოველ სიტუაციაში. ამ სიკეთის ნაწილი ბუნებრივი, გულახდილი, ნამდვილი. ამ სიკეთის სხვა ნაწილი კი, ნელ-ნელა, გაუცნობიერებლად გახდა ის სივრცე, სადაც სხვა ადამიანები, ნატოს სახელს, ნატოს ავტორიტეტს, ნატოს კავშირებს საკუთარი ინტერესებისთვის იყენებდნენ. ეს გამოყენება, ეს ინდუსტრიული ვამპირიზმი, თუ ასე შეიძლება ითქვას, ყოველ ეპოქაში ახალ სახეს ამყარებდა, ახალ ადამიანს, ახალ ისტორიას. მაგრამ ყველაზე მძიმე ამბავი ის არის, რომ ნატო ვაჩნაძე, ამ ყველაფრის, ამ ახლო ადამიანების, ამ ინდუსტრიული ინტერესების მიუხედავად, ბოლოს ვის ბოლონების ამბავია. ამ კითხვაზე პასუხი, ნატო ვაჩნაძის ბიოგრაფიის ყველა მკვლევარისთვის, ერთ-ერთი ყველაზე ემოციურ, ყველაზე ტკივილიანი სიმართლეა. სიმართლე, რომელიც ნელ-ნელა, ერთი ნაწილ-ნაწილ ამ ამბავში ამოდის ზედაპირზე. ნატო ვაჩნაძემ 10 წელზე მეტ ხანს ქართული კინოს ყველა სახელის გვერდით ბრწყინვალება, ეკრანი და სიყვარული გამოიმუშავა. ამ ბრწყინვალებას ჰქონდა ფასი, ეს ფასი ყოველ 10 წლეულში ახლებურად გადაიხადა. მაგრამ ყველაზე მძიმე ფასი, ის ფასი, რომელიც ყველაფრის ბოლოს ჩნდება, ის იყო, რომ ნატო ვაჩნაძის ბოლო წლები, მისი ყველაზე ძვირფასი ადამიანური ქონება, ის რაც ეკრანს, სახელს, ბრწყინვალებას მიღმა დგება, ვის ხელში დარჩა. ვინ ბოლოს ამ ქონების ნამდვილი მფლობელი გახდა? და ვინ ბოლოს ყველაზე ხმამაღლა ტიროდა, სანამ ყველაზე მეტ სარგებელს ღებულობდა? ეს კითხვები, ეს ბოლო, ყველაზე ბნელი კუთხის კითხვები, ჯერ კიდევ ბოლომდე გაუხსნელია. მაგრამ ამ ყველა კუთხის ერთ სრულ სურათად შეკრება, ეს სწორედ ის ამბავია, რომელსაც ახლა მიუახლოვდებით. რადგან ნატო ვაჩნაძის ისტორია, ეს სამი სახელის, 3 წლეულის, 3 სახის კონფლიქტის ისტორია, ბოლოს ერთ კითხვამდე დადის, ადამიანი, ვინც ყველაფერი მისცა კინოს, კინომ მას რა დაუტოვა? 10 წლეულების შემდეგ ქართული კინოსტუდიის ერთ-ერთი ყოფილი ექიმი, ადამიანი, ვინც სტუდიის სამედიცინო პუნქტში 5 წელზე მეტ ხანს მუშაობდა, მოგონებების ერთ ჩაწერილ ფრაგმენტში ამბობს, ნატო ვაჩნაძე გადაღებამდე ყოველთვის ჩვენთან მოდიოდა. ის ოფიციალურად რუტინულ შემოწმებას ეძახდა. მაგრამ ჩვენ ვიცოდით, ეს მისთვის ყველაზე მძიმე მომენტი იყო. ის სახეზე არ ამჟღავნებდა, მაგრამ ჩვენ, ვინც სამედიცინო ჩანაწერებს ვინახავდით, ვხედავდით, რომ მისი ჯანმრთელობის სურათი კამერის წინ გამოჩენილ სახეს სრულიად არ ემთხვეოდა. ეს სიტყვები, ეს ერთი ექიმის, ერთი ფრაგმენტის სიტყვები, ქმნიან ამ ამბავის ყველაზე ნაკლებად ნათქვამ კუთხეს. ნატო ვაჩნაძის ეკრანული სახე და ნატო ვაჩნაძის ნამდვილი ფიზიკური მდგომარეობა, ეს ორი სახე, ეს ორი სიმართლე, ხანდახან ერთ ოთახშიც კი ვეღარ ეტეოდა. მაგრამ ვინ გადაწყვეტდა, რომ ეკრანი ამ ორი სახიდან მხოლოდ ერთს ნახავდა, ყოველთვის? და ვის ეს გადაწყვეტილება ყველაზე მეტად ხელს არგებდა? კინოსტუდიის სამედიცინო პუნქტი, ეს ბანალური, მოკრძალებული ოთახი, სადაც ნახევარ-ჩამქრალ ნათურაზე ფართო სახელმძღვანელოები ეწყობოდა, 10 წლეულების განმავლობაში ინახავდა ქართული კინოს ყველაზე დაფარულ ჩანაწერებს. ოფიციალური ბიოგრაფიები ლაპარაკობენ პრემიერებზე, ტაშზე, ეკრანის სიმბოლოებზე. სამედიცინო ჩანაწერები, ის რაც ინახება, ის რაც ჯერ კიდევ ნაწილობრივ მიუწვდომელია, ლაპარაკობენ სხვა ენაზე. ლაპარაკობენ ტემპერატურაზე, მუდმივ დაღლილობაზე, სტრესის ფიზიკურ შედეგებზე, ყელის და ხმის სიმკიფეზე, რომელიც 10-15 წლის გადაღებების შემდეგ ჩნდება ყოველ ადამიანში, ვისი სახე ეკრანის ინსტრუმენტად იქცა. ნატო ვაჩნაძე 1920-იანი წლების დასაწყისში, ეს ის პერიოდია, რომელსაც კინოისტორიკოსები ნატოს ყველაზე ნაყოფიერ ეტაპად ახასიათებენ. ფილმი ფილმის მიყოლებით, გადაღება გადაღების მიყოლებით, სახელი სახელის გვერდით, ეს ყველაფერი გარეგნულად ძალის, ენერგიისა და შემოქმედებითი ბრწყინვალების სურათია. მაგრამ ამ ბრწყინვალების მიღმა, ამ ყოფილი ექიმის სიტყვებით, ინახება სხვა სურათი. სტუდიის სამედიცინო ჩანაწერებში, ამ პერიოდში, ნატოს სახელი ყოველ 10-15 დღეში ჩნდება. რუტინული შემოწმება, ოფიციალური ფორმულა.
ქრონიკული გადაღლა, ხმის მოვლა, გულმკერდის სიმძიმე, ძილის სირთულე, ის, რაც ჩანაწერებს შორის ეწერა. ეს ჩანაწერები, ეს არარეკლამირებული, როდესმე საჯაროდ არ დადასტურებული ჩანაწერები, თავისთავად ამ ამბავს არ ასრულებს. ისინი მხოლოდ ჩარჩოს ქმნიან. ჩარჩო, სადაც ჩნდება კითხვა, ვინ კონკრეტულად ამ ჩარჩოს შიგნით ნატოს ჯანმრთელობის ფიზიკური სიგნალების მიუხედავად გადაღებების გრაფიკს ყოველ ჯერზე ისე ადგენდა, თითქოს ეს სიგნალები ბანალური, დროებითი, ადვილად გადასაჭრელი ბარიერებია. ვინ ამ ჯანმრთელობის ჩანაწერების გვერდით ეკრანის განრიგს ყოველ ჯერზე ეკრანის ინტერესის სასარგებლოდ წყვეტდა? ამ კითხვაზე პასუხი, ეს პასუხი, ერთ კონკრეტულ სახელამდე მიგვყავს. ინდუსტრიის ყოფილ წევრებს შორის, ვინც ამ ეპოქაზე ლაპარაკობს, ერთი ტიპის ადმინისტრაციული ადამიანი ყოველ ჯერზე ანალოგიური სახით ჩნდება. ეს ადამიანი, ვინც სტუდიაში ოფიციალური კოორდინატორის ან მენეჯერის ფუნქციაში მუშაობდა, ნატოს გრაფიკს, ნატოს კონტრაქტებს, ნატოს კინოსტუდიასთან კომუნიკაციას ყველაზე ახლოდან ადევნებდა თვალს. ამ ადამიანს ჰქონდა სრული სურათი. ამ ადამიანს ჰქონდა ყველა ჩანაწერი. ამ ადამიანს ჰქონდა სამედიცინო ინფორმაციაც, ის ინფორმაცია, რომელიც ნორმალურ სიტუაციაში ნატოს სასარგებლოდ გამოიყენდებოდა. ინდუსტრიის ძველი წევრების ჯორებით სამედიცინო ჩანაწერები შეიძლება ამ კოორდინატორის ოფისში ხვდებოდა და ამ ოფისიდან ალბათ ვეღარ ბრუნდებოდა ნატო ვაჩნაძის ხელში სრული სიზუსტით. ეს ნიშნავს, ნატო ვაჩნაძე გადაღებების განრიგის შედგენის დროს სავარაუდოდ ვერ ხედავდა სრულ სურათს. ვერ ხედავდა, რამდენ ფიზიკურ რესურსს მოითხოვდა ახალი კონტრაქტი. ვერ ხედავდა, რამ შესახებ ლაპარაკობდა მისი საკუთარი სხეული. ხედავდა მხოლოდ ის, რაც ამ კოორდინატორმა გადაამოწმა, გადაარჩია, გამარტივა. ახლა გაჩერდით ერთ წამით ამ სურათზე, ადამიანი, ვისი ჯანმრთელობა ფიზიკურ სიგნალებს გასცემს, ვისი სამედიცინო ჩანაწერები კიდევ ერთი გადაღების წინ ეუბნება, გაჩერდი, ვინც ამ ყველაფრის მიუხედავად ყოველ დილას სარკის წინ ჩუმად ხდება. ღიმილს ჩამოაწვევს და კამერის წინ გავა, ეს ადამიანი ამ გადაწყვეტილებას ნებაყოფლობით იღებს. თუ ამ გადაწყვეტილებაში სხვა ადამიანების ხელი, სხვა ინტერესები, სხვა გამარტივებული სურათები ერევა? და თუ ამ ყველაფრის შემდეგ ადამიანი ბოლოს ისევ მარტო ჩნდება, კამერის გარეშე, ტაშის გარეშე, კოორდინატორის გარეშე, ვის ამ მარტოობის ახსნა ევალება? ახლა, ამ ამბავის ყველაზე ნაკლებად ნათქვამ ადგილს. ადგილს, რომელსაც ქართული კინოს ოფიციალური ბიოგრაფიები ჩვეულებრივ გვერდს უვლის, ადგილს, რომელსაც კინოისტორიკოსები ან ფეხის სვერზე ახსენებენ, ან სრულიად ჩუმდებიან. ეს ადგილი, ეს ისტორიის ბნელი კუთხე, არის კონკრეტული სივრცე, კონკრეტული ადგილი, სადაც ნატო ვაჩნაძე ოფიციალური ნატო ვაჩნაძის გარეშე გახდებოდა. ადგილი, სადაც ეკრანის სიმბოლო, სახელი, პოსტერის სახე, ეს ყველაფერი სადღაც ქრებოდა და ნარჩუნდებოდა ადამიანი. ეს ადგილი, ბევრი წყაროს მიხედვით, თბილისის ერთ-ერთ შედარებით მოშორებულ კვარტალში არსებობდა. ჩვეულებრივი, მოკრძალებული სივრცე, სადაც ნატო გადაღებებისა და პრემიერების გრაფიკს გარეშე სხვა ადამიანად იყო. ახლა კითხვა, ვინ იყო ამ სივრცეში ნატოს გვერდით? და ვინ ამ სივრცეს ნახევრად კარებიანობის მიუხედავად, ყოველ ჯერზე ამ ინფორმაციას თავის საკუთარი ბიბლიოთეკაში ინახავდა? ქართული კინოინდუსტრიის 1920-40-იანი წლების სოციალური გეოგრაფია საინტერესო ფენომენია. ყველა ვარსკვლავს, ყველა სახელს ჰქონდა ოფიციალური სივრცე, სტუდია, ოფიციალური ბინა, ოფიციალური ხილული ცხოვრება. და ჰქონდა ყოველ ვარსკვლავს, ყოველ სახელს ის მეორე სივრცეც, სადაც ოფიციალური ნიღაბი ჩამოვარდებოდა. ნატო ვაჩნაძის შემთხვევაში ეს მეორე სივრცე, ეს ადგილი, სადაც ის ნატო ვაჩნაძე კინოვარსკვლავი კი არ იყო, არამედ უბრალოდ ნატო, ყოფილი კოლეგების მოგონებებში ჩნდება ძალიან კონკრეტული, ძალიან ვიზუალური სახით. ის ხანდახან ისეთ ადგილებში ჩნდებოდა, სადაც არ ელოდი, ამბობს ერთ-ერთი ყოფილი კოლეგა, ვინც ამ ეპოქაში კინოსტუდიასთან ახლოს მუშაობდა. არა გლამური ადგილები, არა პრემიერები, ჩვეულებრივი, მოშორებული, სადა ადგილები. სადაც ვინმეს სახელი ნაკლებ ადამიანს ჰქონდა მნიშვნელობა, სადაც ნატო ვაჩნაძე შეიძლებოდა ყოფილიყო ჩვეულებრივი ადამიანი. ეს ჩვეულებრივი ადამიანის სივრცე, ამ კოლეგის სიტყვებით, ნატოს ალბათ ყველაზე ძვირფასი ადგილი იყო. ადგილი, სადაც სიჩუმე იყო, ადგილი, სადაც ღიმილი ბუტაფორიული არ იყო, ადგილი, სადაც სხეული ეუბნებოდა სიმართლეს. ამ სივრცეების შესახებ ინდუსტრიის ახლო წრეებში, წყაროების მიხედვით, ყველა მიცოდა, ვინც უნდა სცოდნოდა. ეს ვინც უნდა სცოდნოდა, ეს კი ყველაზე მნიშვნელოვანი კლასიფიკაციაა. ქართული კინოინდუსტრიის ამ ეპოქაში ინფორმაცია ვარსკვლავის პირადი სივრცეების შესახებ, ინფორმაცია ვარსკვლავის ჯანმრთელობის შესახებ, ინფორმაცია ვარსკვლავის ოჯახური სიტუაციის შესახებ, ეს ყველაფერი ინდუსტრიაში სირბილი ვალუტა იყო.
ვინც ამ ინფორმაციას ფლობდა, ვინც ამ ინფორმაციას სწორ ადამიანებამდე სწორ დროს მიაწოდებდა, ამ ადამიანს ყოველჯერზე ასეთი ვალუტის ღირებულება ეზრდებოდა. ნატო ვაჩნაძის მეორე სივრცის ინფორმაცია, ის სადაც ის ჩვეულებრივ ადამიანად ჩნდებოდა, ვინ ასე სწორ ადამიანებამდე სწორ დროს მიაწოდა. ამ კითხვაზე პირდაპირი, ცალსახა, სრული პასუხი ჯერ კიდევ სრულად ვერ დასტურდება. მაგრამ ის რაც ყოფილ კოლეგებს შორის ჟღერს, ის რაც ინდუსტრიის ძველ მეხსიერებაში ინახება, ერთ მიმართულებაზე მიუთითებს. ყოველჯერზე, როდესაც ნატო ვაჩნაძის პირად სივრცეში ახალი ჩანაწერი გაჩნდებოდა, ახალი გეგმა, ახალი ურთიერთობა, ახალი ჩვეულებრივი ადამიანის მომენტი, ამ ჩანაწერის გამო ალბათ სტუდიის გადაწყვეტილებები ოდნავ სხვა ფერს იღებდნენ. ოდნავ. მაგრამ ოდნავ ნელ-ნელა, 10 წლეულის განმავლობაში, ეს ოდნავ ძალიან დიდ სურათად იქცა. სტუდიის ერთ-ერთ ყოფილ ადმინისტრაციულ მდივანს, ქალბატონს, ვინც კინოსტუდიაში 20 წელზე მეტი ხნის განმავლობაში ყოველ კაბინეტის ჩვეულებრივი ავეჯის ნაწილი გახდა, ერთ ჩაწერილ ფრაგმენტში ამბობს, სტუდიაში ყველაზე ხშირი ფრაზა, ვინც ნატო ვაჩნაძეს ახსენებდა, ეს იყო, ნატო ყველაფერს ნება გამოხატა. ყველა გადაწყვეტილებაზე, ნება. ყველა კონტრაქტზე, ნება. ყველა გრაფიკზე, ნება. ერთხელ ვკითხე, ვინ ურჩევს და მომიგეს, ის მარტო წყვეტს. მაგრამ ვინც ნატოს ახლოს ჩვენ ვიცოდით, რომ მარტო არ იყო ის. ყოველ ნების მიღმა ვიღაც სხვა იდგა. ეს ვიღაც სხვა, ეს ბუნდოვანი, ოდესმე სრულად დაუსახელებელი სხვა, ნატო ვაჩნაძის ბიოგრაფიაში ყველაზე ნაკლებად განხილული ადამიანია. ახლა გაჩერდით ამ სურათზე, სადაც ნატო ვაჩნაძე, ყველა ნება, ყველა კარგი გადაწყვეტილება, ყველა სწორი არჩევანი, ყოველჯერზე ვიღაც სხვასთან კონსულტაციის შემდეგ. სადაც ეს სხვა ნატოს ინტერესების სახელით მუშაობს. სადაც ამ ინტერესების განხილვა სწორედ ამ მეორე სივრცის, ამ ჩვეულებრივი ადამიანის ადგილების, ამ სამედიცინო ჩანაწერების ინფორმაციაზე აგებულია. ეს სურათი, ეს სავარაუდოდ, ნატო ვაჩნაძის კარიერის ყველაზე სწორი სურათია. სწორი, სამწუხაროდ, ყველაზე მტკივნეული ხედვის მიმართულებით. მაგრამ ახლა კიდევ ერთი კითხვა, ეს ადამიანი, ეს სხვა, ამ ყველა ინფორმაციის, ამ ყველა ნების, ამ ყველა სწორი გადაწყვეტილების მიუხედავად საბოლოოდ ვინ განსაზღვრა, როდის ნატოს ბოლო შანსი, ბოლო, ნამდვილი, გადამწყვეტი შანსი, ბოლოს გამოიყენა თუ გამოუყენებელი დარჩა? ახლა ამ ამბის ყველაზე ვიწრო, ყველაზე ბნელ, ყველაზე ნაკლებად განათებულ კუთხეში შემოდიოდეთ. კუთხე, სადაც ყველაფერი ერთდროულად ჩნდება და სადაც ეს ერთდროულად ყველაზე სახიფათო ხდება. ქართული კინოინდუსტრიის 1900-იანი წლების ბოლო, ეს ის მომენტია, როდესაც ნატო ვაჩნაძის ეკრანული კარიერა ყველაზე კრიტიკულ მიჯნაზე დგება, ახალი ეპოქა იწყება, კინოენა იცვლება, ახალი სახეები ჩნდება. ეს ბუნებრივი პროცესია, ყველა ვარსკვლავი ამ გზას გადის. მაგრამ ნატო ვაჩნაძის შემთხვევაში ეს ბუნებრივი გზა ისე წარიმართა, რომ ბუნებრივი, ყოველ ნაბიჯზე, ნაკლებ ბუნებრივი გამოჩნდა. ინდუსტრიის ყოფილ წევრებს შორის, ვინც 1900-იანი წლების კინოსტუდიაზე ლაპარაკობს, ერთი ამბავი ყოველჯერზე ანალოგიური სახით ჩნდება, ნატო ვაჩნაძეს, ამ ეპოქაში სასტუდიო გადაწყვეტილებების შესახებ ხანდახან, ყოველჯერზე ბოლოს ეცნობებოდა. ახალი ფილმების კასტინგი, ახალი სცენარების განხილვა, ახალი ეპოქის სახეების შერჩევა, ეს ყველაფერი ხდებოდა სადღაც, სხვა ადამიანებს შორის, სხვა კაბინეტებში. ნატო ეს ხდომილებებს, ყოფილი კოლეგების სიტყვებით, ყოველჯერზე ოფიციალური ინფორმაციის ფორმით, სწორი დროის შემდეგ სწორი ადამიანის გავლით ღებულობდა. ეს სწორი ადამიანი, ის, ვინც ნატოს ყოველ ოფიციალურ ინფორმაციას გაფილტრულ ვარიანტად მიაწოდებდა, ინდუსტრიაში, ამ პერიოდში, ყველაზე ხმამაღლა ნატოს მრჩეველი ახლო ადამიანი, ინტერესების მცველი იყო. ოფიციალური სახე, ეს. ნამდვილი ფუნქცია, ამ ინდუსტრიის ყოფილი წევრების ნაწილის სიტყვებით, სულ სხვა. ახლო ადამიანი, ინდუსტრიის ახლო ადამიანების მოგონებებით, ნატოს შემდეგ სტუდიასთან ურთიერთობაში, ყოველჯერზე ოდნავ მეტ ადგილს ახერხებდა. ოდნავ მეტ გავლენას. ოდნავ მეტ კაბინეტს, სადაც ნატოს ნება მის ნაცვლად ეცნობებოდა. ამ ოდნავ მეტის კულმინაცია, ეს ის ამბავია, რომელსაც ამ ეპოქის ყოფილი ადმინისტრაციული მუშაკები ხანდახან ჩაჩურჩულებენ. ჩაჩურჩულება, ეს ის ენაა, სადაც ყველაზე ნამდვილი ამბები ინახება. ინდუსტრიის ერთ-ერთი ყოფილი პირი, ვინც სასტუდიო ადმინისტრაციაში ყველაზე ახლო პოზიცია ეჭირა, ამბობს, ერთ პერიოდში ნატო ვაჩნაძის სახელი სასტუდიო გეგმებში ჩნდებოდა, მაგრამ ნატო ვაჩნაძე ამ გეგმების ფინალური ვარიანტებიდან ბევრი, სტუდიაში ოფიციალურ გზავნილებს კი არ ღებულობდა, ოფიციალური გზავნილები სხვა ადამიანთან, ახლო ადამიანთან მიდიოდა. ხოლო ნატოს გამარტივებული ვარიანტი ეუბნებოდათ.
გამარტივებული ვარიანტი, ეს ბიუროკრატიული ფრაზა, ქართული კინოისტორიის ამ კონტექსტში ყველაზე ძლიერ ემოციურ ვიბრაციას ქმნის. გამარტივებული ნიშნავს, ნატო ვაჩნაძე სავარაუდოდ სრული სურათის გარეშე ყოველჯერზე სწორ გადაწყვეტილებას ვეღარ იღებდა, იმიტომ რომ სრული სურათი სადღაც, სხვა ოფისში, სხვა ხელში გამარტივდა. ეს გამარტივება, ეს ყოველჯერზე ოდნავ ნაკლები ინფორმაცია, ოდნავ გვიანი ოფიციალური გზავნილი, ოდნავ არარეალური ვარიანტი, ნელ-ნელა, 10 წლეულის განმავლობაში, ნატო ვაჩნაძის ეკრანული კარიერის ყველაზე მნიშვნელოვანი გადამყვეტი მომენტებში ვლინდებოდა. და ახლა ამ ყველა ამბის ცენტრალური, ყველაზე ემოციური, ყველაზე გულის გამხეთქელი კითხვა, ნატო ვაჩნაძე, ამ ყველა გამარტივებული ინფორმაციის, ამ ყველა ოდნავ გვიანი გზავნილის, ამ ყველა სხვა ოფისის მიუხედავად, ოდესმე სრულად გაიგო, რა ხდებოდა? ოდესმე სარკის წინ, ამ ყველა ბუტაფორიური ღიმილის შემდეგ გაიგო? და თუ გაიგო, ვის უთხრა? და თუ ვის უთხრა, ეს ვინ ნამდვილად ის ადამიანი იყო, ვისაც ეს სიმართლე ეკუთვნოდა? 10 წლეულების შემდეგ ქართული კინოს ყველაზე დახვეწილ ისტორიკოსებს შორის ნატო ვაჩნაძის სახელი ყოველ კამათში ერთი და იმავე, ყოველჯერზე გამოუცვლელი ეპითეტით ჩნდება ლეგენდა. ლეგენდა, ეს ის სიტყვა, რომელსაც ვიყენებთ, როდესაც ადამიანი იმდენად დიდია, რომ ოდნავ შორდება ადამიანური სიახლოვისგან. ოდნავ ისე, რომ ჩვეულებრივ ადამიანებს ჩვეულებრივი კითხვები ვეღარ ეუბნება. ნატო ვაჩნაძე, ლეგენდა, ამ ეპითეტის ქვეშ, ამ ოფიციალური ბიოგრაფიების ოქროს ჩარჩოებს შიგნით ინახება ამბავი, რომელსაც ოფიციალური ბიოგრაფია ვეღარ ეტევა. ახლა ამ ამბავს ვუახლოვდებით ყველაზე კრიტიკული, ყველაზე გულახდილი კუთხიდან. ეს კუთხე, ეს არის ის, სადაც ლეგენდა ისევ ადამიანი ხდება. ადამიანი, ვინც ბოლო, ნამდვილი, გამოუყენებელი შანსის წინ დგება. ქართული კინოს 1900-იანი წლების ბოლო, ეს ის ეპოქა, სადაც ნატო ვაჩნაძის ეკრანული გზის ყველაზე კრიტიკული მომენტი ყველაზე ნათლად ჩნდება. ოთარ კობერიძე, მსახიობი, ვინც ამ ეპოქაში ახალი ქართული კინოს სახეს წარმოადგენდა, ნატო ვაჩნაძისთვის ამ ეტაპზე ყველაზე მნიშვნელოვანი პარტნიორი შეიძლებოდა ყოფილიყო. ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს ნიშნავს, ის პარტნიორობა, ის ერთი ფილმი, ის ერთი სცენა, სადაც ნატო ვაჩნაძე ეკრანის ქალბატონი კი არ იქნებოდა, არამედ ხელოვნების ადამიანი. სწორედ ეს ერთი კონკრეტული გადამწყვეტი შანსი, ნატო ვაჩნაძის ამ ეტაპის ბიოგრაფიაში ყველაზე ტკივილიანი ამბია. ამ ეპოქის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფილმის კასტინგის ირგვლივ, ყოფილი კოლეგების მოგონებებში, ნატო ვაჩნაძის სახელი ჩნდება ისე, რომ ეს ჩნდება ყოველჯერზე სხვადასხვა სიღრმით ჟღერს. ერთ-ერთი ვარიანტი, ის, რომელსაც ყოფილი ინდუსტრიის წევრები ყველაზე ხშირად ახსენებენ, ამბობს, ნატო ვაჩნაძე ამ ფილმის განხილვაში ეწეოდა, მაგრამ ბოლო გადაწყვეტილება, ვინც ოთარ კობერიძის გვერდით ნამდვილად გამოჩნდება, სხვა სახელი გახდა. ამ სხვა სახელის გამო, ნატოს ბოლო შანსის გამო, ეს, ვინც ამ ამბის ყველაზე ახლო ადამიანი იყო, ყოველჯერზე ორ ვარიანტს ახსენებს. პირველი, ეს გადაწყვეტილება სრულიად შემოქმედებითი, სრულიად ობიექტური, სრულიად პერსონალური მხატვრული ხედვის შედეგი იყო. მეორე, ეს გადაწყვეტილება, ეს სხვა სახელი, ოდნავ სადღაც ვიღაცის სასარგებლო ინფორმაციის, სწორი მომენტის, სწორი ადამიანის სწორ დროს ნათქვამი სიტყვების შედეგი იყო. ეს სადღაც ვიღაცის, ეს ის ბუნდოვანი ადამიანია, ვისაც ამ ამბავის ყოველ ნაწილში ვლაპარაკობთ. ახლო ადამიანი. კულისების კოორდინატორი. ნებაების ადამიანი. ნატო ვაჩნაძე ამ გადაწყვეტილების შემდეგ ყოფილი კოლეგების სიტყვებით ძალიან კონკრეტული სახით შეიცვალა. არა გარეგნულად. არა საჯაროდ. შიგნიდან. ის ისე ჩაჩუმდა, რომ ეს ჩაჩუმება ყველამ შეამჩნია, მაგრამ ყველამ სიჩუმით გადახედა, ამბობს ერთ-ერთი ყოფილი კოლეგა. სიჩუმე, ისევ სიჩუმე. ამ ამბავის ყველა კუთხეში, ყველა ეტაპში, ყველა ადამიანთან სიჩუმე. გრიმიორი ჩუმდება, ექიმი ჩუმდება, ადმინისტრაციული მდივანი ჩუმდება, კოლეგა ჩუმდება. ნატო ჩუმდება. ახლო ადამიანი, ეს ადამიანი, ვისი სახელი ამ ამბავში ყოველ ნაბიჯზე ჩნდება, მაგრამ ბოლომდე ვეღარ სრულდება, ეს ადამიანი ჩუმდება ყველაზე ხმამაღლა. და ახლა ბოლო შანსის ამბავი. ნატო ვაჩნაძის ამ ყველა ეპოქის, ამ ყველა ახლო ადამიანის, ამ ყველა გამარტივებული ინფორმაციის შემდეგ ბოლო შანსი. შანსი, რომელიც ჩნდება 1900-იანი წლების მიწურულს, ახალი კინოენის, ახალი ეპოქის ზღვარზე. ეს შანსი, ყოფილი ინდუსტრიის წევრების სიტყვებით, ნამდვილი, სრული, ბოლო შანსი იყო. შანსი, სადაც ნატო ვაჩნაძის სახელი, ნატო ვაჩნაძის ეკრანული ისტორია, ნატო ვაჩნაძის 25 წლის კარიერა, ყველაფერი ამ ერთ გადაწყვეტილებაში ეყრებოდა. ამ შანსის გამოყენებისთვის ნატო ვაჩნაძეს სჭირდებოდა ერთი, მხოლოდ ერთი, ახლო ადამიანის სწორ დროს სწორ ინფორმაციას მიაწვდიდა. ეს ერთი ნაბიჯი.
ეს ერთი სწორი მომენტი. ეს ერთი ჯერი, სადაც გამარტივება არ მოხდება. მაგრამ ამ ჯერს, ამ ერთ გადამწყვეტ ჯერს ჩვენ ვიცით, რა მოჰყვა. ინდუსტრიის ყოფილი პირი, ვინც ამ მომენტს პირდაპირ შეესწრო, ამბობს მხოლოდ ამას, კარი დაიხურა. ნატო გარეთ დარჩა. ახსნა არავინ მოგვცა. სამი წინადადება და მათში ნატო ვაჩნაძის მთელი ეპოქის ყველაზე მძიმე ფინალი. კოორდინატორმა ამ ბოლო შანსის მომენტში ისევ სხვა ადამიანებთან, სხვა კაბინეტებში, სხვა სასარგებლო სიტყვებით თქვა. ნატოსთვის სიჩუმე. ისევ სიჩუმე. ნატო ვაჩნაძის სახელი ქართულ კინოს ახსოვს. ეს ფაქტია. მაგრამ ეს სახელი, ამ ყველა ამბავის, ამ ყველა გამარტივებული ინფორმაციის, ამ ყველა ახლო ადამიანის შემდეგ კინოს ისეთ ფასად ახსოვს, რომელი ფასი, ალბათ, ოდესმე სხვა ხელებში, სხვა გადაწყვეტილებებში ოდნავ განსხვავებული სახით ყოფილიყო. ამ ოდნავ განსხვავებული, ეს ნატო ვაჩნაძის ამბავის ყველაზე ემოციური ადგილია. ის, რაც შეიძლებოდა ყოფილიყო. ის, რაც ერთი სწორი ნაბიჯით, ერთი ნამდვილი ახლო ადამიანით სხვა სახეს მიიღებდა. ბოლო შანსის შემდეგ ნატო ვაჩნაძე, ყოფილი კოლეგების სიტყვებით, ისევ დილით პირველი მოდიოდა სტუდიაში. ისევ სარკის წინ ჩუმად ხდებოდა. ისევ გრიმიორი ეკითხებოდა, რა გაქვს ნატო? ისევ 2-3 წამი სარკეში ჩახედვა. ისევ ღიმილი, ჩამოწეული, ბუტაფორიული. ისევ კამერა. ისევ ტაში. ისევ ლეგენდა. მაგრამ ახლა, ამ ყველა ამბის შემდეგ, ერთი კითხვა, ყველა სხვა კითხვაზე მეტად ნათელი, ის ადამიანი, ვინც ნატო ვაჩნაძის ნებაების, ახლო ადამიანის, სწორი ინფორმაციის, გამარტივებული ვარიანტის ყოველ ჯერზე, ყოველ ეტაპზე, ყოველ ბოლო შანსზე, ყველაზე ახლოს იდგა, ყველაზე ბევრ ინფორმაციას ფლობდა, ყველაზე ბევრ სარგებელს ღებულობდა, ეს ადამიანი, ამ ყველაფრის შემდეგ, ბოლო ტაშის შემდეგ, ბოლო ლეგენდის შემდეგ სად გაქრა? და ვის ახსოვს? ამ ამბავის ყველაზე მყუდრო, ყველაზე ჩუმ კუთხეში ენახება ერთი ობიექტი, რომლის შესახებ ნატო ვაჩნაძის ახლო გარემოცვიდან ყოველ ჯერზე ლაპარაკობდნენ ნახევარი ხმით, ყოველ ჯერზე ერთი და იმავე სიფრთხილით, პატარა, მუქი ყდიანი რვეული, რომელსაც ნატო, ყოფილი კოლეგების სიტყვებით, ყოველ გადაღებაზე თანატარებდა. ეს არ იყო სამსახიობო ჩანაწერების რვეული, ეს ის პირადი ფურცლები იყო, სადაც ნატო, ყოველდღიური ეკრანული ბრწყინვალების მიღმა, ისეთ სიტყვებს, ისეთ შეფასებებს, ისეთ ვარაუდებს ინახავდა, რომლებიც ოდესმე ვერ გამოსდიოდა ხმამაღლა. ამ რვეულის ბოლო გვერდებზე, ყოფილი კოლეგის, ვინც ნატოს ყველაზე ახლო ადამიანებს შორის ითვლებოდა სიტყვებით და ეს მხოლოდ ამ ერთი ადამიანის გადმოცემაა, სავარაუდოდ, ნატო ვაჩნაძემ ჩაწერა სამი სახელი, სამი ადამიანი, სამი ეპოქა, სამი ნდობა და თითოეულ სახელს გვერდით კი ერთი, მხოლოდ ერთი სიტყვა ედგა. ეს სიტყვა ქართული კინოს ყველა ოფიციალური ბიოგრაფიიდან გამოღებული, ყველა ოვაციიდან ამოდებული, ყველა ლეგენდის ეპითეტიდან დაქვეითებული ამბის ყველაზე ნამდვილი შეჯამება იყო. სიტყვა, რომელსაც ჩვენ ვეღარ გავიმეორებთ სრულიად, იმიტომ რომ ეს ნატოს პირადი, ნელ-ნელა ჩაწერილი ვერასოდეს გამოსაქვეყნებელი სიმართლე იყო. მაგრამ ის, ვინც ეს რვეული ნახა, ამ სიტყვის შესახებ ამბობს, ეს სიტყვა ყველაფერს ხსნიდა. იმას, რაც 25 წელში ვეღარ გასაგები იყო, ეს სიტყვა ხსნიდა. სად არის ეს რვეული დღეს? ვინ ინახავს მას, ან ვინ დარწმუნდა, რომ ის ვეღარ ვინახოს? ის, ვინც ქართველ მსახიობებს შორის ყველაზე მეტ ანალიტიკურ სიმახურეს ფლობდა, ვინც თეატრის სცენიდან კინოს ეკრანამდე გზაათი განსხვავებული ეტაპით გაიარა, ვინც ქართული კულტურის ცოცხალ სინდისად ახლო გარემოცვაში ითვლებოდა, ვერიკო ანჯაფარიძე, ოდესმე, ერთ კერძო შეხვედრაზე, ნატო ვაჩნაძეზე ისეთი ფრაზა თქვა, რომელიც ამ ამბავის ყველა თემატური ხაზის ყველაზე ნათელ ჩარჩოდ ექცევა. ამ ფრაზას ნატოს ყოფილი კოლეგის, ვინც ორივე ქალს პირდაპირ იცნობდა, გადმოცემით, ვერიკო ანჯაფარიძე წარმოთქვამდა ისე, თითქოს ლაპარაკობს ექსკლუზიურად, ისე, თითქოს ეს კერძო საუბარია, ისე, თითქოს ეს ოთახი, ეს ჩიქა ჩაი, ეს სიტუაცია, სულ სხვა ადამიანებამდე ვერ მიაღწევს. კოლეგის გადმოცემით, ამ აზრს ვერიკო სხვადასხვა სიტყვებით გამოხატავდა, ერთხელ კი ამ ვარიანტით, ნატო ეკრანის ქალბატონია. ეკრანი კი სარკეა, ის ასახავს, მაგრამ არ ქმნის. ამ ფრაზის შესახებ, ამ კერძო შეხვედრის შემდეგ ვერიკო ანჯაფარიძე მოდესმე საჯაროდ ხმამაღლა ოფიციალურ სივრცეში სხვა არაფერი თქვა. ეს ფრაზა, ეს ერთი, ყველა სხვა ფრაზის შემაჯამებელი ფრაზა, კოლეგის გადმოცემაში, ამ ყველა ამბავის ფონზე, ყველაზე დიდ კითხვას ბადებს, ვის სჭირდებოდა, რომ სარკე და შემქმნელი, ორი სხვადასხვა ადამიანი ყოფილიყო? ვის ამ განყოფაში ყველაზე მეტი ადგილი ეჭირა? ვერიკო ანჯაფარიძის სახელი ქართული კულტურის ისტორიაში სიმართლისა და ხელოვნების სიმბოლოდ ინახება. ეს ფაქტია. ის, ვინც ამ
სიმბოლოს ქვეშ ქართული სცენის ყველაზე ღრმა, ყველაზე ადამიანური სახეები შექმნა, ეს განუყოფელი ისტორიაა. მაგრამ ამ ისტორიაში, ამ სიმბოლოს ქვეშ, ინახება ისიც, რაც ყოველ ადამიანში, ყველაზე დიდ ხელოვანშიც ადამიანურია, შეფასება, რომელიც ხანდახან შეიძლება სხვისი სინათლის შუქზე ამყარდება. ნატო ვაჩნაძე, ვერიკოს ეპოქის ყველაზე ნათელი სახე, ამ შეფასების ობიექტი გახდა. და ეს ობიექტობა, ეს ადამიანური, სავსებით ბუნებრივი, სავსებით გასაგები, მაგრამ ამავდროულად ძალიან ტკივილიანი პოზიცია, ნატოს ბიოგრაფიის ერთ-ერთი ყველაზე ნათელი ჩრდილია. ქართული კულტურის ამ ეპოქის ადამიანებს შორის, ვინც ორივე ვარსკვლავს პირდაპირ იცნობდა, ამ ურთიერთობის შეფასება ყოველჯერზე ერთ ემოციურ ადგილამდე მიდის. ეს ორი ქალი, ორი სხვადასხვა ხელოვნების ტიპი. ორი სხვადასხვა გამოხატვის ენა. ორი სხვადასხვა სამყარო. ამ ორ სამყაროს შეხვედრა, ეს ყოველჯერზე ყველაზე ნაყოფიერი შეხვედრა შეიძლებოდა ყოფილიყო. მაგრამ ეს შეხვედრა, ეს ნამდვილი, გულახდილი, ტოლტოლი შეხვედრა ვერ მოხდა. იმიტომ რომ ვიღაც მესამე ადამიანი, ამ ორ სამყაროს შორის ყოველჯერზე სხვა სახის ინტერპრეტაციას ათავსებდა. ეს ვიღაც მესამე, ეს ისევ ახლო ადამიანია, ისევ კულისების კოორდინატორი. ის, ვინც ნატოს ყოველი ურთიერთობის, ვერიკოსთანაც, მედეასთანაც, ოთართანაც, ყოველჯერზე სწორ ინტერპრეტაციას, სწორ ხაზს, სწორ მიმართულებას ათავსებდა. ეს სწორი ინტერპრეტაცია კი, ყოველჯერზე, ნატო ვაჩნაძეს ამ ურთიერთობებიდან ოდნავ უფრო განმარტოებული ტოვებდა. ახლა გაჩერდით ამ სამ სახელზე ერთ წამით, მედეა ჯაფარიძე, ვერიკო ანჯაფარიძე, ოთარ კობერიძე. სამი სხვადასხვა ადამიანი, სამი სხვადასხვა ეპოქა, ნაწილობრივ შემდგომი თაობის, სამი სხვადასხვა ტიპის ურთიერთობა. მაგრამ ამ სამი სხვადასხვა ამბავის საერთო ელემენტი, ის ადამიანი, ის კულისების კოორდინატორი, ის ახლო ადამიანი, ყოველ სამ ამბავში ჩნდება. ყოველ სამ ამბავში, ყოველ სამ ათწლეულში, ყოველ სამ სიჩუმეში. ეს საერთო ელემენტი, ეს ჩვენი ამბის ყველა კვლევის ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე ნათელი მოსაფიქრებელი, ახლა ამ ისტორიის ბოლო ეტაპზე ყველაზე სრული სახით ჩნდება. რა ვიცით ამ ადამიანის შესახებ? და რა ბოლოს ამ ადამიანმა მიიღო? ქართული კინოს ეკრანს ათასობით სახე გაუვლია, მაგრამ ნატო ვაჩნაძის სახე, ის გარკვეული, ის განსაკუთრებული, ის ქართელი ქალის ყველა ლამაზი და ძლიერი სახის სინთეზი, ეკრანს ისე ახსოვს, რომ გამოცვლა შეუძლებელი გახდა. ეს ფაქტია. მაგრამ ამ ფაქტის მიღმა, ამ ახლა ცნობილი, ამ ახლა გამოქვეყნებული, ამ ამბავის ყველა ნაწილის გადაკითხვის შემდეგ ჩნდება ფენომენი, რომელსაც ქართული კულტურის ამ ეპოქის ვარსკვლავების ამბებს შორის ყველაზე ნაკლებად ახსენებენ, ნიჭის ჩრდილი. ნიჭის ჩრდილი, ეს ის ფენომენია, სადაც ყველაზე ბრწყინვალე ვარსკვლავი ყველაზე მარტოხელა ხდება. სადაც ყველაზე დიდი სახელი ყველაზე ნაკლებ ადამიანებს ტოვებს გვერდით, ვინც ამ სახელს სიჩქარის გარეშე, ინტერესის გარეშე, სარგებლის გარეშე უყვარს. ნატო ვაჩნაძეს, ამ ყველა ამბის, ამ სამი სახელის, ამ სამი ათწლეულის, ამ ყველა ახლო ადამიანის შემდეგ ეს ნიჭის ჩრდილი ყოველ ეტაპზე ახლდა. ახლდა ისე, რომ ოვაციების ხმა ამ ჩრდილს ვეღარ ფარავდა. ახლდა ისე, რომ ლეგენდის ეპითეტი ამ ჩრდილს ვეღარ ასუბუქებდა. ახლდა ისე, რომ ყოველ დილა, ყოველ გრიმის ოთახში, ყოველ სარკის წინ, ეს ჩრდილი ეკრანის ნათელზე ოდნავ ძლიერი ჩანდა. ამ ჩრდილის ამბავი, ეს ბოლოს ის ამბავია, რომელიც ყველა სხვა ამბავს შეკრებს. ქართული კინოს ვარსკვლავი, ვინც 20 წელზე მეტ ხანს ეკრანი მოჭრა, ვინც ყოველ ახალ ფილმში ახალ სახელს ამყარებდა, ვინც ათობით ათასი ადამიანის ყოველ ვიზუალურ მოგონებაში ოქროდ ინახება, ეს ვარსკვლავი, ამ ყველა ბრწყინვალების მიუხედავად, სამი ყველაზე ახლო, სამი ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანური კავშირი, სამივე ვეღარ შეინარჩუნა. სამი კავშირი, სამი სხვადასხვა მიზეზით, სამი სხვადასხვა სახით, სამი სხვადასხვა ათწლეულში ვეღარ შეინარჩუნა. და ეს ვეღარ, ამ ამბავის ყველაზე ნამდვილი, ყველაზე ადამიანური შედეგია. მაგრამ ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა, ამ სამი კავშირის, სამი სახელის, სამი ათწლეულის, სამი ახლო ადამიანის ყოველ ეტაპზე ყოველ გამარტივებულ ინფორმაციას, ყოველ ოდნავ გვიან გზავნილს, ყოველ სწორ ადამიანამდე სწორ დროს ნათქვამ სიტყვებს, ბოლოს ვინ ატარებდა? ვინ ამ ყველა ამბის ბოლო, ყველაზე სრულ სახეში, ყველაზე ნათლად ჩანს? ამ ამბავის მთავარი ანტაგონისტი, ეს ტერმინი, ეს სახელი, ეს ადამიანი, ქართული კინოს ოფიციალური ისტორიის არც ერთ გვერდზე ასე არ ჩნდება. ის ყოველ ოფიციალურ ჩანაწერში კოლეგაა, ახლო ადამიანია, ნდობის ადამიანია. ეს ოფიციალური ეპითეტები ყოველ ჯერზე სწორი გვანება. მაგრამ ამ სწორი გარეგნობის ქვეშ, ამ კოლეგის, ახლო ადამიანის, ნდობის ადამიანის ამბის ყველა ნაწილის ჯამში ინახება სხვა სახე.
სახე, რომელიც ნელ-ნელა 10 წლეულის განმავლობაში ახლო ყოფნის სახელით ნატო ვაჩნაძის ყველაზე ძვირფასი ქონების, ნდობის, ინფორმაციის, ადამიანური კავშირების ყველაზე სისტემატური მოიჯარე გახდა. ინდუსტრიის ყოფილ წევრებს შორის, ვინც ამ ადამიანს პირდაპირ იცნობდა, ამ ადამიანს, რომლის სახელი სრულ ვინაობამდე ჯერ კიდევ ნაწილობრივ ბუნდოვანია, ერთი ტიპის შეფასება ყოველჯერზე ანალოგიური სახით ჟღერს. ის ყოველ სიტუაციაში ყოველთვის სწორ ადგილზე გამოჩნდებოდა. ნატოს გვერდით სრული ყოფნა. ნატოს გარეშე სრული არ ყოფნა. ეს სრული ყოფნა და სრული არ ყოფნა, ეს ორი ასო, ეს ორი ვარიანტი, ყველაზე ნათელი სახეა ახლო ადამიანის ნამდვილი ბუნებისა. ადამიანი, ვინც ნატოს გვერდით ყოველჯერზე, მაგრამ ნატოსთვის ოდესმე. ამ ადამიანის ბიოგრაფია, ამ ამბის შემდეგ ინდუსტრიის ყოფილი წევრების სიტყვებით სავსებით ნორმალური სახესხებულობს. ნატო ვაჩნაძის ეპოქის შემდეგ, ნატო ვაჩნაძის ბოლო შანსის შემდეგ, ეს ადამიანი კინოინდუსტრიაში კვლავ ჩანდა. კვლავ კოორდინატორი, კვლავ ახლო ადამიანი, კვლავ ნდობის ადამიანი. ახლა, სხვა ვარსკვლავის გვერდით. სხვა სახელის, სხვა ეკრანის, სხვა ლეგენდის გვერდით. ეს სისტემა, ეს ყოველ ეპოქაში, ყოველ ინდუსტრიაში, ყოველ ლეგენდის ირგვლივ, ყოველ ჯერზე ახალ ადამიანებს ახალი სახეებით განაახლებს. ახლო ადამიანი გრძელდება. ლეგენდა ის ვეღარ. სამართლიანობა, ეს სიტყვა, ეს ცნება, ქართული კინოს ამ ეპოქაში, ამ ამბავის ამ კუთხეში, ძალიან კონკრეტულ, ძალიან ვიწრო მნიშვნელობას ღებულობს. სამართლიანობა ამ კონტექსტში ნიშნავს, ის ადამიანი, ვინც ნატო ვაჩნაძის 3 წლეულის ყველა გამარტივებული ინფორმაციის, ყველა ოდნავ გვიანი გზავნილის, ყველა სხვა სარგებლის ავტორი იყო, ამ ყველაფრის ფასი გადაიხადა. ინდუსტრიის ყოფილი წევრების სიტყვებით, ფორმალური, ოფიციალური, დოკუმენტური ფასი არ გადახტილა. ყოველ გარემოებაში ნორმალური ბიოგრაფია, ყოველ ეპოქაში სწორი ადამიანის სახე, ყოველ ინდუსტრიულ კრიზისში საიმედო კოლეგის რეპუტაცია, ეს ყველაფერი ამ ადამიანისთვის ამ ამბის შემდეგ კი არ შეიცვალა, გაიზარდა. ნატო ვაჩნაძის ეკრანული კარიერა ამ ადამიანის ახლო ადამიანობით, ალბათ, ოდნავ მოიკლო, ამ ადამიანის ინდუსტრიული კარიერა კი გაიზარდა. ეს ოდნავ, ეს ასიმეტრია, ამ ყველა ამბავის ყველაზე ემოციური, ყველაზე გულის გამხეთქელი საბოლოო სურათია. ამ სურათის წინ, ამ ყველა ამბავის ბოლო ეტაპზე, ერთი კითხვა ყველა სხვა კითხვაზე მეტი სიმძიმით, ქართული კინოს ისტორია ნატო ვაჩნაძეს ლეგენდად ახსოვს. მაგრამ ამ ლეგენდის ამბავის სრული სახით, ყველა გამარტივებული ვარიანტის, ყველა ბოლო შანსის, ყველა ახლო ადამიანის ჩათვლით, ვის ეკუთვნის? ლეგენდას თუ ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ ლეგენდის მიღმა ჩანდა და ვინც ამ ლეგენდიდან ყველაზე ბევრი, ყველაზე სისტემატური, ყველაზე ხანგრძლივი სარგებელი მიიღო. ახლა ამ ამბავის ბოლო, ყველაზე ნათელ ადგილას შემოდიოდეთ. ადგილი, სადაც ყველა ამბავი ერთ სურათად იკრიბება. სურათი, სადაც ნატო ვაჩნაძე, ეკრანის ქალბატონი, ქართული კინოს ყველაზე ცნობადი სახე, ბოლოს, ყველა ბრწყინვალების, ყველა სიყვარულის, ყველა ოვაციის შემდეგ ჩნდება ყველაზე ადამიანური, ყველაზე ჭეშმარიტი, ყველაზე სიმართლეს ახლოს მდგომი სახით. 1920-იანი წლების ბოლო, ეკრანული კარიერის ბოლო შანსის შემდეგ, ნატო ვაჩნაძე არ გაქრება. ეს მნიშვნელოვანია, ეს ხაზგასმა. ნატო ვაჩნაძე ვერ გაიქცევა, ვერ დაიმალება, ვერ გაქრება, ის ინახება. ინახება ქართული კინოსა და თეატრის სივრცეში, ახლა სხვა ფუნქციით, სხვა სიჩქარით, სხვა სახელის ეტიკეტით. კონსულტანტი, პედაგოგი, ახალი თაობის მრჩეველი, ეს ახალი ეპითეტები ეკრანის ბრწყინვალებას კი ვეღარ ცვლის, მაგრამ ქართული კინოს სივრცეში ნატო ვაჩნაძის სახელს ახალ, განსხვავებულ, ღრმა შინაარსს მატებს. ამ ახალ ფუნქციაში, ახალი თაობის გვერდით, ახალი მსახიობების გვერდით, ახალი ეკრანის ადამიანების გვერდით, ნატო ვაჩნაძე, ყოფილი კოლეგების სიტყვებით, სხვა ადამიანი გახდა. ის ადამიანი, ვინც ეკრანზე სახე იყო, ახლა პირდაპირ, გულახდილად, სახის ნაცვლად სიტყვებით ლაპარაკობდა. ახლა, ახალი სამსახიობო თაობის გამოვლენებზე, ქართული კინოს მომავლის სახეებზე, იმ ადამიანებზე, ვინც 10-20-25 წლის შემდეგ ამ ეკრანს ახალ ბრწყინვალებას მოუტანდა, ნატო ვაჩნაძე ყველაზე ნათელ, ყველაზე ვრცელ, ყველაზე გულის ჩადებით ლაპარაკობდა. ის, ახალ სტუდენტებს რომ ელაპარაკებოდა, სულ სხვა ადამიანი იყო, ამბობს ერთ-ერთი ყოფილი სტუდენტი, ვინც ამ ეპოქაში ნატო ვაჩნაძის სალექციო კურსს ესწრებოდა. ის ეკრანზე ლეგენდა იყო. ჩვენ წინ, ის ნამდვილი ადამიანი იყო. ის ამბობდა, ნუ ჩახვალთ ისე, სადაც ვერ გამოხვალთ მარტო. ჩვენ, მაშინ ვერ ვიგებდით, რას ნიშნავდა ეს. ახლა ვიგევ. ეს სიტყვები, ნუ ჩახვალთ ისე, სადაც ვერ გამოხვალთ მარტო, ამ ამბის ყველა ეტაპის, ყველა ახლო ადამიანის, ყველა გამარტივებული ინფორმაციის, ყველა
სიჩუმის შემდეგ ყველაზე ნათელი, ყველაზე ადამიანური შეჯამებაა. ეს სიტყვები ნატო ვაჩნაძის ეკრანული ბიოგრაფიის კი არ არის, ეს ნატო ვაჩნაძის ნამდვილი, ადამიანური, ოდნავ ნელა ნათქვამი ანდერძია. ამ ანდერძის, ამ ნუჩახვალ სიტყვების ქვეშ ინახება ის, რასაც ოფიციალური ბიოგრაფიები ვეღარ ეტევა. ნატო ვაჩნაძე ამ ყველა ამბავის ბოლოს ვერ ახლო ადამიანების, ვერ სწორი მომენტების, ვერ სწორი ინფორმაციების ვეღარ ნდობის ეპოქაში ახალ ადამიანებს, ახალ ჯერ კიდევ გაუფუჭებელ, ჯერ კიდევ ნდობის სრული ქონების ახალ ადამიანებს, ყველაზე მნიშვნელოვანს ეუბნებოდა. ეუბნებოდა ისე, თითქოს 20-25 წლის ყველა სიჩუმე ამ ერთ, ამ ბოლო, ამ ნამდვილ ხმამაღლა ნათქვამ სიტყვაში ექცეოდა. ქართული კინოს ეს ეპოქა, ეს სამი სახელი, სამი ათწლეული, სამი სიჩუმე, ბოლოს ერთ სრულ სურათად ექცევა. სურათი, სადაც ნატო ვაჩნაძის სახელი, ნატო ვაჩნაძის ეკრანული ბრწყინვალება, ნატო ვაჩნაძის 20 წელზე მეტი კარიერა, ამ ყველა ამბავის, ამ ყველა ადამიანის, ამ ყველა გამარტივებული ვარიანტის ფონზე, ახლა სხვა ნათელს ღებულობს. ნათელი, სადაც ბრწყინვალება ამ ამბების მიუხედავად ბრწყინვალებად ინახება. მაგრამ, სხვა ფერად. ფერი, სადაც ყოველდღიური ადამიანური სირთულე, ახლო ადამიანები, სიჩუმეები, ბოლო შანსები, ამ ბრწყინვალების ყველაზე ნამდვილ, ყველაზე ადამიანურ ჩარჩოს ქმნის. და ახლა ამ მთელი ამბის, ამ ყველა ეტაპის, ამ ყველა კუთხის ბოლო კითხვა, ნატო ვაჩნაძე, ამ ყველა ამბავის ადამიანი, ის, ვინც 3 ათწლეული, 3 ახლო ადამიანი, 3 სიჩუმე გაიარა, ბოლოს, ახალი თაობის ახლო ადამიანი გახდა. სხვა სახელებისთვის კი არა, ნამდვილი სიყვარულით, ინდუსტრიული ნებაების გარეშე. და ეს ბოლო ეტაპი, ეს ახალი ფუნქცია გახდა, ალბათ, ნატო ვაჩნაძის ყველაზე ნათელი, ყველაზე ნამდვილი, ყველაზე ღირებული ეკრანი. ეკრანი, სადაც სახე, ამჯერად ნამდვილი სახე იყო. მაგრამ თქვენ, ვინც ამ ამბავს ახლა, ამ ყველა დეტალის, ამ ყველა კუთხის შემდეგ სრული სახით ისმენთ, გეკითხებით, ამ ყველა ამბავში, ამ ყველა ახლო ადამიანში, ამ ყველა სიჩუმეში, ვინ მიიღო ნამდვილი, გამოუცვლელი, ბოლო ბრწყინვალება. ახლო ადამიანი, ვინც ინდუსტრიაში კვლავ ბრწყინავდა, თუ ნატო, ვინც ახალ სახეებს ყველაზე ნამდვილ სიტყვებს ეუბნებოდა? და ახლა, ამ ყველა ამბის ბოლო, სრული, ყველა კუთხის შემაჯამებელი სურათი. ნატო ვაჩნაძე ქართული კინოს ისტორიაში ლეგენდად ინახება. ეს ფაქტია. ეს შეუცვლელია. ეს ათასობით ადამიანის, ათობით ათწლეულის, ათეულობით ეკრანული სახის კოლექტიური მეხსიერებაა. ეს ლეგენდა, ეს ოფიციალური ოქროს ჩარჩოებიანი, ყოველ ბიოგრაფიული ცნობარში დადასტურებული ლეგენდა, ნამდვილია. მაგრამ ამ ლეგენდის მიღმა, ამ ყველა ამბავის, ამ ყველა ახლო ადამიანის, ამ ყველა სიჩუმის, ამ ყველა გამარტივებული ვარიანტის, ამ ყველა ბოლო შანსის შემდეგ ინახება სხვა სიმართლეც. სიმართლე, რომელიც ოფიციალური ბიოგრაფიების ვერც ერთ გვერდზე ვერ ეტევა, მაგრამ ამ ამბავის ყველა ნაწილში, ყველა კუთხეში, ყველა ადამიანის სიტყვებში, ყოველ ჯერზე ერთი და იმავე სიცხადით ჩნდება. ეს სიმართლე ასეა, ნატო ვაჩნაძე, ის ადამიანი, ვინც ქართული კინოს ყველაზე ნათელ, ყველაზე ბრწყინვალე, ყველაზე ხილულ სახეს ქმნიდა, ამ ბრწყინვალების ყველაზე ახლო ფასი სამ ადამიანურ კავშირში, 3 ათწლეულის განმავლობაში, 3 სახის განმარტოებით გადაიხადა. ეს ფასი, ეს 3 სახელი, 3 სიჩუმე, 3 ბოლო შანსი, ეკრანზე ვერ ჩაიწერა. ოვაციებში ვერ გამოჩნდა. ოფიციალურ ბიოგრაფიებში ვერ მოხვდა. ეს ფასი ინახება მხოლოდ ერთ ადგილას. ყველა ადამიანის, ვინც ნატო ვაჩნაძეს ახლოდან იცნობდა, ყველაზე ნათელ, ყველაზე ნამდვილ, ყველაზე ადამიანურ მოგონებებში. მედია ჯაფარიძე, ვინც ნატოს ეპოქის შემდეგ ათწლეულების განმავლობაში სიმბოლურ ჩუმ კომპეტიციაში ცხოვრობდა, სავარაუდოდ ოდესმე სხვა ენაზე ლაპარაკობდა. სხვა, ნელ-ნელა, ოდნავ, კერძო გარემოში. ლაპარაკობდა ნატო ვაჩნაძეზე ისეთ წყაროების მიხედვით, ვინც ამ საუბარს ესწრებოდა, ის ამბობდა, ნატო ისეთი ადამიანი იყო, ვინც ბრწყინვალებაში, ალბათ, სხვა ვინმეზე მეტად, ყველაზე მარტოხელა ჩანდა. ეს ფრაზა, ამ ამბის ყველა კუთხის, ამ ყველა ახლო ადამიანის, ამ ყველა სიჩუმის ყველაზე ამომწურავი, ყველაზე ადამიანური, ყველაზე ნამდვილი შეჯამებაა. ბრწყინვალებაში ყველაზე მარტოხელა. ეს ნატო ვაჩნაძის ამბია. ეს ის ამბავია, რომელიც ოფიციალური ბიოგრაფიების ვერ გაიგეს. ეს ის ამბავია, რომელიც ამ ისტორიის ყველა ნაწილში, ყველა კუთხეში, ყველა ახლო ადამიანის ყველა სიტყვის ქვეშ ყოველ ჯერზე ჩნდებოდა. და ახლა ამ ყველა ამბავის, ამ ყველა ეტაპის, ამ ყველა ლეგენდის ბოლო კითხვა, რომელიც ამ ამბავს სრულ სახეს ჰფენს, ნატო ვაჩნაძე ბრწყინვალებაში ყველაზე მარტოხელა, ეს მისი არჩევანი იყო, ეს სისტემის ჩუმი გადაწყვეტილება, ეს ახლო ადამიანის მრავალწლიანი გამარტივებული ვარიანტების შედეგი, თუ ეს სამივე ერთდროულად. და ეს სამივე ერთდროულად, ეს ქართული კინოს ყველაზე ძლიერი, ყველაზე ადამიანური, ყველაზე გამოუსადეგი ლეგენდის ამბია.
მეგობრებო, ახლა თქვენ გეკითხებით, რა ფიქრობთ ნატო ვაჩნაძეზე? იყო ის სისტემის, ეპოქის ახლო ადამიანების მსხვერპლი, თუ ის ამ ყველა ამბავის, ამ ყველა სიჩუმის, ამ ყველა ბოლო შანსის მიუხედავად, საკუთარი ბედის ავტორი იყო. ახსოვს ის თქვენს ქალაქში, თქვენს ოჯახში, თქვენი ბავშვობის კინოდარბაზებში. დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში, ჩვენ ყველა პასუხს ვკითხულობთ, ყველა მოგონება ჩვენთვის ძვირფასია. თუ ამ ამბავმა, ამ ნამდვილი, ამ გამოუცვლელი, ამ ადამიანური ნატო ვაჩნაძის ამბავმა გულში შეგხვდათ, დასვით ლაიქი სიმართლის ნიშნად. და გამოიწერეთ, რადგან ქართული კულტურის ეს ამბები, ეს ლეგენდების ნამდვილი სახეები, ყოველ კვირაში ახლებური სახით გაგრძელდება. ნატო ვაჩნაძე, ეკრანის ქალბატონი, ახლა, ამ ყველა ამბავის შემდეგ, ჩვენი საერთო მეხსიერებაში სხვა სახეს ინახავს. სახეს, სადაც ლეგენდა ისევ ადამიანი ხდება და ადამიანი, ყოველ ჯერზე, ლეგენდაზე გულს უფრო ახლოდან ეხება.